საღამომშვიდობისა. ეს TV პირველია, მე ეკა ჩხეიძე ვარ და პირველი სტუდიიდან მოგესალმებით. დღევანდელი ჩემი სტუმარია რეჟისორი ავთო ვარსიმაშვილი, რომელსაც გრძელი და მრავალფეროვანი გზა აქვს გავლილი ამ სფეროში. მე იმედი მაქვს, რომ დღევანდელი ჩვენი საუბარი ძალიან საინტერესო იქნება. ავთო მობრძანდი, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. და მე ვიცი რომ საერთოდ ესეთ გადაცემებში არ დადიხარ და ძალიან დიდი მადლობა ამ გამონაკლისისთვის. მადლობა თქვენ რომ დამპატიჟეთ. დიდი პატივია ჩემთვის. ვიდრე საუბარს დავიწყებ, წყალი უნდა შემოგთავაზო 0%-იანი ბრომატით. თის წყალი ჯანმრთელობისთვის ძალიან კარგი. დიდი მადლობა. ამ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით მიხარია ხოლმე ესეთი პასუხი, რომ კარგად არის. ძალიან კარგად. ვაპირებ რომ ცოტა ვრცლად ვისაუბროთ და საინტერესო. კი ბატონო. როგორ დაიწყო ყველაფერი? ძალიან შორსავალთ ხო? ხო, კარგია, საინტერესო გზა აქვს გავლილი ვიცი და ამიტომ მინდა მაყურებელმაც იცოდეს. ვინც არის? რეჟისურას გულისხმობ ალბათ, ხო? პროფესიულ საქმიანობას, ხო? ნუ რა ვიცი რა გითხრა ეკა, ყოველთვის მინდოდა რეჟისორობა. არასოდეს არ ვდომებია, არც კოსმონავტობა, არც ექიმობა, არც მეხანძრეობა. ყოველთვის მინდოდა რეჟისორობა. მინდოდა ალბათ 3-4 წლიდანაც კი. კი. ბავშვური პროფესიების ხიბლში არასოდეს არ ყოფილა. არასოდეს არ ყოფილა, მინდოდა კინო რეჟისორი გამხდარიყავი. მაგრამ აი ახლა რო უკვირდები, მე ვფიქრობ, აი თავიდანვე თეატრის მინდოდა, თეატრის რეჟისორი გამხდარიყავი, რატო? იმიტომ რომ შემეძლო საათობით ჯდარიყავი მაგიდასთან და პლასტელინით მეთამაშა რაღაცა სცენები გამეთამაშებინა, იქ რაღაც ბატალური სცენები იყო, ომი იყო, რაღაც ესე ვდგავდი და მე რო პატარაობაში რა უცნაური. ხო, და მე რო გავიდა დრო, მე რო პლასტელინით ჩამინაცვლა მსახიობი. ასე რომ შემიძლია ვთქვა, რომ გავდი, ნუ სკოლაში ვდგავდი სპექტაკლებს, მაგრამ არ ფიქრობდი თეატრის რეჟისორად, მიუხედავად იმისა, რომ არ ვიცი, მე მგონი ერთადერთი ადამიანი ვარ, რომელსაც 66 წლიდან 1976 წლამდე მოზარდმაყურებელთა თეატრის არც ერთი სპექტაკლი არ ამოს გაცდენილი და ხშირად უფროსი თაობის მსახიობის მოზარდმაყურებელთა თეატრის მსახიობს შოკში ვაგდებდი, როცა ვახსენებდი რაღაცა სპექტაკლებს და ისა ხო, მაგრამ მაინც არ ფიქრობდი და ვემზადებოდი კინო სარეჟისოროსათვის, რომ ჩამებარებინა, მაგრამ იმ წელიწადს აღმოჩნდა, რომ არ არის ხო იყო არ იყო კინო სარეჟისოროზე მიღება და მაშინ მირჩიეს, რომ მოდი თეატრის სარეჟისოროზე ჩააბარე და მერე გადადი. ალბათ ეს იყო ხვედრი. ხო, ალბათ ეს იყო, იმიტომ რომ თან ამას დაემატა ის, რომ იმის გამო, რომ მართლა არ ქონდა წარმოდგენა რა უნდა ჩაბარებულიყო საერთოდ თეატრის სარეჟისოროზე, როგორ უნდა მომზადებულიყავი, მიმიყვანეს შენს პედაგოგთან, მიშა თუმანიშვილთან. რომელმაც როგორც ჩანს ითამაშა რაღაც გადამწყვეტი როლი. იმიტომ რომ ბატონ მიშას მაშინ თვითონ აყავდა ჯგუფი, უნდა აიყვანა ჯგუფი და ამზადებდა თავის ჯგუფისათვის, მაგრამ მე ისე მოხდა, რომ ჩვენი გამოცდების შემდეგ, მისაღები გამოცდების შემდეგ ინსტიტუტში შეიცვალა სიტუაცია და მან აიყვანა მეორე კურსი და ჩვენ აღმოჩნდით ჯერ ლილიოსელიანთან, მერე გიგა ლორთქიფანიძესთან. მერე ვეღარ გამოვედი ამ თეატრის მაგიიდან დავრჩი. ესეთ პედაგოგებთან ცხადია. ხო, და მე შევხვევი და რას მიიჩნევ შენი შემოქმედების ათვლის წერტილად? ათვლის წერტილი მაინც ალბათ არის ის, რომ როცა რუსთაველის თეატრში მოვხდი, მეოთხე კურსის სტუდენტი, ხო? იქა ძალიან მოულოდნელად მოვხდი, იმიტომ რომ ვიყავი მეოთხე კურსზე, უბრალოდ აი მესამედან გადავდიოდით მეოთხეზე, როდესაც გამოცხადდა, რომ თბილისში ტარდება პირველი საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი. და მე უკვე მაშინვე მქონდა ეს რაღაცა ჟინი თეატრების გახსნის და ჩვენ ბარათაშვილის ხიდში მქონდა გახსნილი ესეთი ახალგაზრდული თეატრი სტუდენტებისაგან შედგებოდა. აი იქ დაიწყო გია ბურჯანაძე და რამოდენიმე დღეს ცნობილმა მსახიობმა, მაგრამ გია მახსოვს ძალიან კარგად. და მაშინ დავდგით ჩვენ კაცი ადამიანი, სადაც გია თამაშობდა ლუარ საფთათქარიძეს და ძალიან მინდოდა რომ მოხვედრილიყავი ამ ფესტივალზე, ამ პირველ ფესტივალზე.
და როცა მივედით სამინისტროში და უთხარი რომ მინდა თუ შეიძლება ჩვენც მივიღოთ მონაწილეობა, გვითხრეს რომ იცით რა ეს პროფესიონალების ფესტივალია, თქვენ ჯერ სტუდენტები ხართ, აი რომ დაამთავრებთ, იმიტომ რომ მე 4 კურსზე გადავდიოდი, აი მაშინ მოდით და შეიძლება მიიღო, ხო? მე ეტყობა ბავშვობიდან ძალიან თავხედი ვიყავი და როცა საქმე სჭირდება ძალიან პირდაპირი და ეგრევე შევაჭერი ქვია ამას მაშინდელ კულტურის მინისტრთან ოთარ თაქთაქიშვილთან და ვთხოვე რომ აი ესეთი სპექტაკლი გვაქვს და თუ შეიძლება დაგვიშვით. ბატონი ოთარი საკმაოდ ჭკვიანი ადამიანი იყო, ესევე არ მოგვიცილა და გითხრა რომ აი სპეციალურად კომისიას გამოგიგზავნით. კომისია ნახონ და ნუ თუ ისინი გადაწყვეტენ რომ შეფასების მიხედვით, ხო? და მაშინ მოვიდა მახსოვს სანდრო მრევლიშვილი, შალუტაშვილი აჟაბრეგაძე, ესეთი კომისია იყო, ნახეს მათ სპექტაკლი და თქვენს რომ რატომაც არა, მოდი ფესტივალზე დავუშვათ. და გავედით ამ ფესტივალზე და ყოველდღე თამაშობდით. და არც ვიცოდი რომ ამ ფესტივალზე არის რაღაცა ჯილდო, რაღაცა პრემია. იმ დონეზე არ ვიცოდით რომ როდესაც დახურვა იყო ამ ფესტივალზე და იყო რუსთაველის თეატრში დახურვა, საზეიმო დახურვა, ჩვენ პარალელურად იქვე თამაშობდით რაღაც 150 მეტრში ამ სპექტაკლს დავნიშნე და ნუ რა დახურვა, რის დახურვა, ქონდა საშუალება რომ სპექტაკლი გვეთამაშეთ და თამაშობდით და აი რომ დამთავრდა ჩვენი სპექტაკლი, ეს ცერემონიაც დამთავრდა და ჩვენ ამოვედით აქ რუსთაველზე და ხალხი გამოდის რუსთაველის თეატრიდან და შეგვედა უცებ მოგვარდნენ, გვეცნენ, გადაკოცნეს და გითხრეს რომ ჩვენ ავიღეთ პრიზი საუკეთესო რეჟისორაში. ეს იყო აბსოლუტური შოკი, იმიტომ რომ იქ საკმაოდ დიდი რეჟისორები ღებულობდნენ მონაწილეობას, მამაშენი ღებულობდა მონაწილეობას, იყო ადოლფ შაპირო ჩამოსული და ნუ ესეთი სერიოზული რეჟისორები იყვნენ. და იყო ეს სპექტაკლი, აი ეს ის პერიოდი, როცა აღიარეს საკუთარი თავი უკვე როგორც თეატრის რეჟისორი და უკვე თეატრის რეჟისორად უკვე დიდი ხნის წინ აღიარეს. არა, შემდგარ რეჟისორს გულისხმობ, უკვე სტუდენტი კი არა, უკვე რომ აი გადადგი. არა, ჯერ არა. ჯერ ვიყავი ისეთ თავხედი ექსპერიმენტი რეჟისორი და მე ანუ იმ საღამოს შემდეგ, როდესაც ეს პრიზი გადმოგცეს, გვიან დამირეკა ტანია ბუხმინდერმა, გურამ საღარაძის მეუღლემ და მითხრა რომ აი რობერტ სტურვას უნდა რომ ეს სპექტაკლი ნახოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სმენიაო, გაიგო და ხმა მიოვიდაო და სტურვა უკვე სტურვა იყო და ამიტომ ჩვენ თქვით რომ რა თქმა უნდა ხა მისთვის ვითამაშებთ და მეორე დღეს სპეციალურად ბატონ რობერტისათვის ჩვენ ვითამაშეთ ეს სპექტაკლი. ბატონი რობერტი მოვიდა თათული დოლიძესთან და გია ძნელაძესთან ერთად, სამნი იყვნენ სულ დარბაზში, დღისით უჩვენეთ ეს სპექტაკლი, რომ დამთავრდა სპექტაკლი, სპექტაკლის შემდეგ მითხრა რომ როგორც შევია ხოლმე ის ხო არასოდეს არ ანალიზებს და არ გეუბნება ბოლომდე თავისას, თქვა რომ მოდი ხვალ ჩემთან თეატრში და იქ ვილაპარაკო და მე მეორე დღეს ეს იყო 29 სექტემბერი, ძალიან კარგად მახსოვს 79 წლის მივდიოდი რუსთაველის თეატრში იმით რომ ნუ ეხლა მეტყვის რომ აი როგორ მოეწონა სპექტაკლი ან არ მოეწონა და რომ მივედი მითხრა რომ იცი რა მე ვიფიქრეო და ღებულობ თეატრში რომ ეხლა ადი კაკო ბაქრაძესთან დაწერე განცხადება და ღებულობ რუსთაველის თეატრში რეჟისორადო და შევიდა. ეს მისი ქცევებია ესეთი მოულოდნელი და ნუ აი აბსოლუტურად ტრანსში ჩავარდი, იმიტომ რომ ეს ამას შოკი არ ქვია, იმიტომ რომ ძალიან დიდხანს ვიჯექი კიბეებზე, თან ცრემლები მდიოდა, თან ვიცინოდი, იმიტომ რომ შენ ეს ძალიან კარგად იცი, ეს იყო უკვე რუსთაველის თეატრის მართლა ოქროს ხანა და იქ ბატონი თემური იყო რეჟისორად იმ პერიოდში ასევე და ესე იგი მე და ბატონი თემური და იქ ქალბატონი ნანა ხატის კაცი და იგივე ბატონი რობერტ სტურვა და აი უცებ მოხვდი ამ რუსთაველის თეატრში და რა თქმა უნდა ეს იყო ყველაზე დიდი დღე და მეცაც გეტყვი დღემდე მე ჩუმად აღნიშნავ ამ დღეს 29 სექტემბერს და როგორც დიდი დასაწყისი როგორც ჩემი მეორე დაბადების დღე ხო შემოქმედებითი დაბადების დღე. ძალიან კარგი. ახსო, ცნობილია ისტორია იმის შესახებ, თუ როგორ გადაიფიქრეთ ჩელოზე დაკვრა რასტრაპოვიჩის მოსმენის შემდეგ. კი, იყო. რეჟისურაში არავინ შეხვდა ესეთი ვიზედაც აი მსგავს რაღაც. აი, ამის მერე მე არ მინდა რეჟისორი. არა, ხო, იქ ესე იყო. მე საკმაოდ დიდხანს დავდიოდი ჩელოზე.
რაღაცა იყო ესეთი ის რომ აიქნებ გავაგრძელო, მაგრამ არ მინდოდა და აი უკვე რომ ვამთავრებდი, მაშინ რასტრაპოვიჩი იყო ჩამოსული, ატარებდა კონცერტებს და აი იქ მაშინ მან დაუკრა სენსანსის გედი, რომელსაც მეც უკრავდი და აი რომ მოვისმინე, მე მივხვდი მაშინ რომ ვერასოდეს ესე ვერ დაუკრავ. და იმ დღის მერე, აი დღევანდელი დღის ჩათვლით მე ვერ ვეკარები ინსტრუმენტს. აი რა. აი ხელში ვერ ვიჭერ, კედელზე მიკიდია, აი თავისუფალ თეატრში რომ მოხვალ განახებ კედელზე მიკიდია, აი მას მერე აი სულ მიკიდია კედელზე და ვერ ვეკარები ისეთი ისა მაქვს შიში ამ ინსტრუმენტი, ამ ყველაზე საოცარი ინსტრუმენტისადმი, აი ესეთი შიში მაქვს. კარგი, ცხოვრების განმავლობაში რამდენიმე ძალიან კარგი პედაგოგი გყავდა? კი. მაინც ვის მიიჩნევ უპირველეს პედაგოგად, რჩევლად, ადამიანად, ვინც დაგაყენა ამ გზაზე, ვისაც? ვინც დამაყენა, რა თქმა უნდა, ეს რობერტ სტუროაიო. რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა, რომ მე ქალბატონ ლილიისთანაც ვისწავლე, ბატონ გიგა ლორთქიფანიძესთანაც ვისწავლე და ორივეს მადლიერი ვარ, იმიტომ რომ ორივესგან ძალიან ბევრი რამე ავიღე. რა თქმა უნდა, ჩემი პედაგოგი რობერტ სტუროა. რომელთანაც გავატარე მთელი ეს მეოთხე კურსი, მერე მეხუთე კურსი, ეს ფორმალურად და მერე 13 წელიწადი ვიყავი პრაქტიკულად მის ყველა რეპეტიციაზე. ეს უზარმაზარი პრაქტიკაა. კი, ეს იყო უზარმაზარი პრაქტიკა და ძალიან მადლობელი ვარ ბედის, რომ ამ ადამიანს შემახვედრა და ამ ადამიანმა დამაყენა გზაზე. ძალიან ბევრ ადამიანზე შემიძლია ვთქვა, რომ იმათგან რაღაცები ავიღე და მათ შორის იგივე ბატონ თემურისგან, რომელთანაც ასევე ვესწრებოდი რეპეტიციებზე და ძალიან მიხარია, რომ ვესწრებოდი. ყველასგან რაღაცა უნდა აიღო ის, რაც შენთვის არის ძალიან საჭირო და მნიშვნელოვანი და მე აი თემურისგან. ამას უნარი ჭირდება. ეხლა ესე არ ისწავლე, ყველა ვერ ისწავლის ესე. ალბათ ხო, მაგრამ თუ გინდა ისწავლე, ხო? ხო. არა, როგორ ფიქრობ, აი ეს პროფესია ისწავლება თუ აი ეს უნარი არის აუცილებელი? იცი რა, ხელობა ისწავლება, ხელობა რა თქმა უნდა ისწავლება, აი რაღაცა დამოკიდებულება თეატრისადმი, თეატრის ხედვა, როგორ უნდა იურთიერთო მსახიობებთან, აი ეს ყველაფერი ისწავლება, მაგრამ რასაც რეჟისურა ქვია, რეჟისურა იგივეა, რაც დაუშვათ პოეზია, ან მხატვრობა და თუ ღმერთისგან გაქვს რა, ან გაქვს, ან არა გაქვს. ფანტაზიაც გინდა, რაღაც ღრმები, საგონება ხო, ხა ამას საგონებას ვერავინ ვერ გასწავლის, ხო? შენ გაქვს რამდენიმე ფილმიც გადაღებული? კი. როგორ აფასებ შენს გადაღებულ ფილმებს? იცი რა, მე მიუხედავად იმისა, რომ მე პრინციპში რამოდენიმე კი არა, საკმაოდ ბევრი ფილმი მაქვს გადაღებული და ბევრ კინორეჟისორთან შედარებით გაცილებით მეტი ფილმი მაქვს გადაღებული. მე არასოდეს არ მithქვავს, რომ მე ვარ კინორეჟისორი. მე ყოველთვის ვიძახი, რომ მე ვარ თეატრის რეჟისორი, რომელიც ხანდახან იღებს ფილმებს იმისათვის, რომ პოპულარიზაცია გაუწიოს თავის მსახიობებს. და მივცე რაღაცა შანსი ამ მსახიობებს გახდნენ უფრო პოპულარულები, უფრო ნათელი და ეს ერთგვარად თან ყოველთვის იყო აი ჩემი მსახიობების ესეთი პრომოუშენი რა. არასოდეს არ მithქვას, რომ მე ვარ კინორეჟისორი, არასოდეს ვერც ერთ ინტერვიუში ვერ ნახავ. მე პირიქით ყოველთვის როცა ვცდილობ ხოლმე რომ გამოაცხადო თეატრის ან კინოს რეჟისორი, ვეუბნები კინო არ თქვათ, თეატრი თქვით. ამიტომ როგორ ვაფასებ? არანაირად არ ვაფასებ. მე სამწუხაროდ მიუხედავად იმისა, რომ ერთი უზარმაზარი ავადსახსენებელი ტელესერიალი მაქვს გადაღებული და მე კიდე ერთი 5 მხატვრული ფილმი, მე არ გადამიღია ის ფილმი, რომელიც მე მინდა რომ გადავიღო, მინდოდა რომ გადამეღო. ყველა ეს ჩემი ფილმი იბადებოდა რაღაც ძალიან სპონტანურად. იმ დონეზე რომ შეიძლებოდა აი იდეიდან რეალიზაციის დაწყებამდე 2 კვირა გასულიყო. ანუ მე პრაქტიკულად არასოდეს არ მქონია მოსამზადებელი პერიოდი. აი ყოველთვის ესე ვიწყებდი სპონტანურად ფილმების გადაღებას. ანუ ეს არ არის ის ფილმები, რომლითაც შენ და რომელსაც ხო ეგეთი სცენარები დაწერილი მქონდა და ეხლაც მაქვს, მაგრამ აი ყოველთვის მიწევდა ამათ ვერ ვიღებდი და გადავიღებდი ხოლმე. მაშინ სად იყო აუცილებლობა ესეთი ფილმების გადაღების,
რომელიც ვთქვათ არ გაინტერესებდა, რამე სხვა ინტერესი იყო, მხოლოდ მსახიობის პოპულარიზაცია იყო იმ ფილმებში კი და კომერცია. იმ პერიოდთან ახლა თან როცა ის სერიალი დაიწყეთ ის 90-იანი წლებია, ნუ საშინელება არავინ არაფერს არ იღებს. გშია, უწყურია და ნუ გადარჩენა იყო და იყო საშუალება რომ რაღაცა გაგვეკეთებინა სერიალი და რაღაცა 1-2 სახლი ძველობაში დიახ. ხო და ეს ჯერ 15 სერია საკმაოდ პოპულარული იყო და საკმაოდ კი არა დღემდე მე მგონი ყველაზე რეიტინგულია სერიალებში მაგრამ მიუხედავად იმისა რომ ეს იყო ძალიან მე ვფიქრობ სამსახიობო ოსტატობის თვალსაზრისით ეს იყო ძალიან მაღალ ოსტატურად გაკეთებული ფილმი, იმიტომ რომ გურამ საღარაძე, მურმანჯინორია, მე ვფიქრობ ძალიან საინტერესოები არიან იმ ფილმში, იგივე გოგოლა კალანდაძე. ძალიან გოგოლა, გიორგი მიქელაძე. ეს ყველა შემდგომში უკვე მარინა ჯანაშია, მარინა კახიანი. ხო, მაგრამ მე არ ვთვლი რომ არც მაშინ ვთვლიდი და არც ახლა ვთვლი რომ ეს იყო რაღაცა ჩემი დიდი სურვილი. ხო, იმ მომენტში უნდა გადაგვერჩინა თავი და იმა გადაგვარჩინა ფიზიკურადაც და გადაგვარჩინა ესეთი აი მორალურადაც, იმიტომ რომ რაღაცას ვაკეთებ. იმ პერიოდში არავინ არაფერს არ აკეთებდა. ვერავინ ვერაფერს ვერ აკეთებდა. ამიტომაც რეალურად ჩვენ ისე გადავიღეთ პირველი ქართული ტელესერიალი, ეს პირველი ქართული ტელესერიალია, ხო? რომ ჩვენ არც ვიცოდით ამ ტერმინის არსებობა. რომ სერიალს ვიღებ თურმე მე გავიგე რომ თურმე ყოფილა ქართული ტელესერიალის მამა თუ დედა არ ვიცი რა ქვია, მაგრამ ისე გადავიღეთ, ხო? ეხლა გამახსენდა რა. აი ამ სერიალს საკმაოდ გამოხმაურება მოყვა იქ საპატრიარქოშიც და არაერთგვაროვანი სატანისტური ფილმი და რაღაც. ხო, თვლიდნენ რომ მე რაღაცა შავი მაგისტრი ვარ, ყველაფერი კი, მაგრამ არა, საპატრიარქოზე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ გურამ საღარაძე, რომელიც ძალიან ეკლესიური იყო, მოგეხსენებათ, ის ძალიან შეწუხდა და მაშინ მოვიდა და მითხრა რომ მოდიო პატრიარქს ვუჩვენოთ და საერთოდ კითხოთ რას ვაკეთებთ და როგორ ვაკეთებთ და კეთების პროცესში არა უკვე აი დავამთავრეთ და მეორე ნაწილი უნდა დაწყებულიყო და აი მაშინ პირველი ნაწილი წავუღეთ პატრიარქს და ვაჩვენეთ. ხომ არაფერს ვაშავებთო? ხო, ნუ გურამის აზრი ეგეთი იყო, რომ ის არა ხომ არაფერს არ ვაშავებთ, ახო არ დავაშავეთ და არაფერი პატრიარქმა ნახა და ნუ ძალიან სწორად გაიგო და თქვა რომ ეს არ არის არანაირი შავ მაგიაზე, ეს არის სიყვარულზე, იმიტომ რომ სიყვარული იმარჯვებს ამ ფილმში და პირიქით ბოროტება მარცხდება და პირიქით დაგლოცა და გითხრა რომ გააგრძელეთ და ნუ მე გადავიღეთ მეორე ნაწილი. გაგრძელება არ გიფიქრია, დღესაც იქნებოდა. მეც გეტყვი და აი ბოლო რამდენიმე წელიწადია სულ მთხოვენ რიმეიქის გადაღებას. არ მინდა ორჯერ შევცურო ერთ და იგივე ოკეანეში. არ მინდა, მაგრამ ეს წინადადება არის. წარმატებული იყო და იმიტომ ამბობ. კი, ვიცი რომ წარმატებული იყო, ვიცი რომ შეიძლება დიდი წარმატებაც ჰქონდეს ახლა ახალ რიმეიქს, მაგრამ არ მინდა. კარგი, თქვენი ნება. კარგი. თეატრისა და პოლიტიკის ურთიერთობაზე რას ფიქრობ? მე ვფიქრობ, რომ თეატრი პოლიტიკის გარეშე არ არსებობს და არც არასდროს არ არსებობდა. ეხლა საუბარი იმაზე, რომ თეატრი უნდა იყოს პოლიტიკის მიღმა, მე მგონია ძალიან დიდი სისულელე, იმიტომ რომ დაწყებული ანტიკური თეატრიდან დამთავრებული დღემდე თეატრი არის დაკავშირებული პოლიტიკასთან და ყველა მისი ნაბიჯი ეს არის პოლიტიკასთან დაკავშირებული ნაბიჯი. ასე რა თქმა უნდა, თეატრი პოლიტიზირებული ორგანოა და ხარებზე არა მაქვს ახლა საუბარი, ვიღაცა შეიძლება რაღაც სხვა მხარე ქონდეს, ვიღაცა სხვა მხარე ქონდეს, მაგრამ პოლიტიკის გარეშე თეატრი არ არსებობს. და როგორი უნდა იყოს ეს კავშირი, აი რაში მდგომარეობდეს? ასახავდეს თუ გარემოვლენებს სარკე იყოს. იმიტომ არის გენიალური რამ, არ ვიცი რა არის გენიალური რამ, რომ ის მრავალმხრივია, მრავალპლასტიურია. შეიძლება თუ პოლიტიკაზე ვლაპარაკოთ, შეიძლება იყოს ძალიან პირდაპირი, შეიძლება იყოს არაპირდაპირი და ისეთი ეზოპესენით ნალაპარაკები, შეიძლება იცავდეს რაღაცა პოზიცია, შეიძლება იცავდეს მეორე პოზიციას ან მესამე პოზიციას. ეს უკვე თეატრზეა დამოკიდებული და ხელოვანზეა დამოკიდებული, რომელ პლატფორმას აირჩევს.
იგივე თეატრზე ცალკე შემიძლია გითხრა, რომ იგივე თეატრში შეიძლება იყოს სხვადასხვა სპექტაკლები, რომელიც ერთი სპექტაკლი ერთ ბარიკადებზე დგას, მეორე სპექტაკლი მეორე ბარიკადებზე დგას. ესეც დასაშვებად მიმაჩნია, იმიტომ რომ თეატრი ყველასია, იმისიც არის და ამისიც არის. ამიტომ თუ პოლიტიკაზე ვლაპარაკობთ, განუყოფელი ნაწილი მგონია თეატრისა, პოლიტიკა და მე ვფიქრობ ისინი ვინც ამას კატეგორიულად უარყოფენ და იძახიან რომ არა თეატრი უნდა იყოს აი მაღალ ხელოვნებას უნდა ემსახურებოდეს ისინი ტყუიან კი არ ცდებიან ტყუიან და საკუთარ თავს ატყუებენ ამით. იმიტომ რომ ყველა ასე ფიქრობს რომ თეატრი და პოლიტიკა განუყოფელია. არა, იმიტომ არა. და გარემოებების გამო არ ამბობენ თუ რა? ერთი წამით, აი თეატრის პირველი მთავარი დანიშნულება არის ცხოვრების ასახვა, ხო? ჩვენ ხო არ ავდგავთ უბრალოდ სიტყვაზე ჰამლეტს, ან უბრალოდ რიჩარდ მესამეს, ხო? რაღაცის თქმა გვინდა. რაღაცის თქმა გვინდა, ხო? და ლაპარაკობ დღევანდელ დღეზე, ხო? ლაპარაკობ საკუთარ თავზე, ლაპარაკობ შენზე, ლაპარაკობ ჩვენს მეზობელზე, მეგობარზე, ხო? ან ვიღაცა კონკრეტულ პოლიტიკოსზე, ხო? ჩვენ ყოველთვის ვუდგებით რეჟისორები, როცა ვდგავთ სპექტაკლებს, ვუდგებით, აი დღევანდელი მაყურებელი ამას როგორ გაიგებს. ჩვენ ხო არ ვაკეთებთ შექსპირის რესტავრაციას, ხო? შექსპირის თეატრის რესტავრაციას, ხო? ამიტომ იგდებთ ჩვენ სატკივარს, ჩვენს სიხარულს. კი ბატონო, და თუ ჩვენი ცხოვრება არის ხო, გავიგე და ვინც ამას არ აღიარებს და ვინ თავს იტყუებს, ის იტყუებს, ესე იგი ვერ ამბობს, ვერ ამბობს, ხო და როგორ ფიქრობ, დღეს თეატრი ამბობს სათქმელს? ისე ვიმეორებ, თეატრი იმდენად მრავალფეროვანია, რომ ზოგი თეატრი ამბობს, მოდი ესე ვთქვა, ზოგი ნაკლებად და ზოგი კიდე ვერ ამბობს კიდე. აი ნუ ეს ხო მაინც ხელოვანის სითამამეზე ლაპარაკობს, ხო? გამბედაობა და რამდენად გამბედავი ხარ, რამდენად გულახდილი ხარ, ხო? ეს გულწრფელობა ხო ერთ-ერთი ყველაზე მთავარი თვისება, რომელიც უნდა კონდეს რეჟისორს, ხო? და ყველას არ შეუძლია იყოს გულწრფელი, ხო? ყველას არ შეუძლია ისევ როგორც ცხოვრებაში, მაგრამ თეატრში უფრო რთულია იყო გულწრფელი, იმიტომ რომ შენ თეატრში თუ არ გააშიშვლე შენი ნერვები და ისე არ გამოიტანე შენი სატკივარი, მაშინ მე მგონია რომ არ გამოგივა სპექტაკლი. ამიტომ ვიძახი რომ იტყუებიან, როდესაც ამას იძახიან. მე მაგალითად გონია რომ ეხლა პოლიტიკასაც კი რო თავი გავანებოთ ხო ერთი წამით თუ გინდა მე ისევ დაუბრუნდეთ მაგრამ მაშინაც კი როდესაც უბრალოდ რაღაცა სიყვარულზე აკეთებ სამშობლოს სიყვარულზე აკეთებ არ რაღაცა სილამაზეზე აკეთებ იქაც ხო შენგან უნდა ბოლომდე გახსნილი უნდა იყოს და გულწრფელად უნდა ლაპარაკოს ხო რა თქმა უნდა მსახიობ უნდა გაატაროს თავის თავში რომ ეს მივიდეს მაყურებელი ხო გამტარები ვართ ხო და და თუ დღეს ცხოვრებაში პოლიტიკა ჩვენზე მოქმედებს, პოლიტიკა და ცხოვრება განუყოფელი და თეატრი და ის როგორ იქნება განუყოფელი. და აი როგორ ფიქრობ, რამდენად უნდა იყოს ხელოვანი ადამიანი, ვთქვათ, მსახიობი იქნება თუ მომღერალი, პირდაპირ წესით ჩართული, ვთქვათ, პოლიტიკაში, ამ სახელმწიფო ამბებში და იცი რა, ესე ძალიან ინდივიდუალურია. მსახიობიც ხო და ისევე როგორც რეჟისორი. არა, ის ისმის, ყველამ თავის საქმე აკეთეთ, ხო ვთქვათ და აი არა, რას ნიშნავს აბა, ეხლა იქ მაშინ იმ პოლიტიკოსებს, ვინც იურისტები არიან, იმათაც უნდა უთხრათ, ხო, რომ მიხედეთ და თქვენს იურისპრუდენციას და იყავით იურისტები და ადვოკატები და პროკურორები და გაანებეთ თავი პოლიტიკას. ხო, პოლიტიკა არიცი და ნუაკეთებ პოლიტიკას, ხო? ხო. არა, მე არ მგონია, რომ პოლიტიკა ისეთი რამეა, რომ ნებისმიერი პროფესიის ადამიანი შეიძლება მოხდეს პოლიტიკაში და იყოს აქტიური. ეგ სხვა საკითხია, ეხლა დავუშვათ თეატრ მიმართებაში მეკითხები და პასუხობ. მე მაგალითად არანაირი სურვილი არ მაქვს მივიღო ესეთი აქტიური მონაწილეობა პოლიტიკაში, მაგრამ მე ვცდილობ, რომ ჩემ სპექტაკლებში ვიყო და სპექტაკლებში ვიყო რაღაც პოლიტიზირებული და სპექტაკლებით ვლაპარაკო პოლიტიკაზე. მაგრამ ისე რომ რაღაც აქტიურად მე დამიჯერეს სიტყვაზე, რომ ამ წლების მანძილზე ძალიან ბევრჯერ მქონია შემოთავაზება, ყოფილიყავი პოლიტიკაში და ნუ გარწმუნებ, რომ სულ მინიმუმ დეპუტატი ვიქნებოდი.
ჩემი კავშირებით და ჩემი მეგობრობით იმ პოლიტიკოსებთან. და მეცაც გეტყვი ახლა პირდაპირ შემიძლია ხმამაღლა გითხრა რომ დაწყებული მოქალაქეთა კავშირიდან დამთავრებული ოცნებით ყველა პარტიამ თავაზობდა ყველა წამყვანი სახელმწიფო პარტიამ თავაზობდა რომ მიიღო მონაწილეობა მათ არჩევნებში და ყოფილიყავი აქტიურად პოლიტიკაში მაგრამ ყოველთვის უარს ვიძახდი და დიდი იმედი მაქვს რომ ყოველთვის უარს ვიტყვი რატომ? იმიტომ რომ არ მინდა ის გავიმეორო ის ფრაზა რაც ახლა შენ თქვი რომ ყველამ თავის საქმეს მიხედოს მაგრამ მე ერთხელ უთხარი ერთ ძალიან ცნობილ პოლიტიკოს არ მინდა მის გვარი და სახელის დასახელება მე უთხარი იცი რატო არ მინდა თქო იმიტომ რომ მე ზუსტად ვიცი რომ მე ვერასოდეს ვერ გავხდები ისეთი პოლიტიკოსი როგორც შენ ისევე როგორც შენ ვერასოდეს ვერ გახდები ისეთი რეჟისორი როგორც ვარ მე. ამიტომ ამ შემთხვევაში ის ფორმულაა, რაზეც შელაპარაკობდი, რომ ყველამ თავის საქმეს მიხედოს. მე ვთვლი, რომ ამ საქმეში უფრო მეტად გამოვადგები ჩემს ქვეყანას, მეც გავაკეთებ, ვიდრე დავუშვათ პოლიტიკაში. იმიტომ რომ უფრო გიყვარს და უფრო გაინტერესებს. ერთ-ერთი უფრო მიყვარს და უფრო მაინტერესებს. მეორეც ერთი პოლიტიკის წესები, რომ მე პოლიტიკოსების წესები ერთმანეთში ჩემთვის მიუღებელია. მე ვთვლი, რომ პოლიტიკა ეს არის ხალხის გამოყენებისა და მერე მათი გადაგდების ხელოვნება და მე არ მინდა არც ვინმეს გამოყენება და არც მათი გადაგდება. ამიტომ პოლიტიკოსებს საკმაოდ ამრეცით უყურებ და ამიტომ არ მინდა მათ რიგებში ყოფნა. აი რა საინტერესო რამე თქვი. გამოყენება და გადაგდება. კი, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ ამას პოლიტიკაში. ამ წლების მანძილზე და მე მქონდა პერიოდი, როდესაც ძალიან ახლოს ვიყავი პოლიტიკოსებთან. პირველ პირებთანაც და შემიძლია ის ამ დასკვნების გაკეთება. გეთანხმები, თუმცა ძალიან დასანანია ის, რომ ჩვენ მსახიობებს, რეჟისორებს, ხელოვან ადამიანებს გვიწევს მაინც სამოქალაქო პოზიციიდან ამ ყველაფერში ჩართვა და განხილვა და სხვა გზას არ გვიტოვებენ, ხო? იმიტომ რომ მოქალაქეები ვართ და მოქალაქეებმა უნდა გამოხატოთ თავი. ჩვენ გვაქვს კოლეგების მაგალითი, ჩვენი კოლეგების მაგალითი. კარგი, განვაგრძო მინდა შენთან საუბარი. შენი წარმატებით, პირველი წარმატება, როცა ქონდა, იყავი 19 წლის, ერთადერთი ხარ, ვინც ამ ასაკში რუსთაველის თეატრის რეჟისორი გახდი, წეღან რასაც წყვებოდი, ხო? როგორ ფიქრობ? ეს იყო დიდი შრომის შედეგი, თავდაუზოგავი მუშაობის, ბედის წერა იყო, თუ ეს რაღაცა ფანატიკური სიყვარული, თუ იცი რა, ეკა, მე მაინც გონია რომ ალბათ ყველაფერი ერთად რა. რაც შეეხება მუშაობას, ოლგარ თავდავლობის გარეშე გეტყვი რომ ძალიან ბევრს მუშაობდი და მე მგონი ახაც მუშაობ ძალიან ბევრს. აი მეოთხე კურსისთვის, აი 29 სექტემბრისთვის გაგიკვირდება და მეოთხე კურსისთვის მე უკვე 5 სპექტაკლი მქონდა დადგმული. ამიტომ სულ ვდგავდი, სულ მუშაობდი, ვცდილობდი თეატრი გამეხსნა და მაშინ გავხსენე რომ აი როგორც გითხარი ბარათაშვილის ხიდში. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს იყო რაღაცა ბედიც, რომ რო არ მოსულიყო რობერტ სტუროა მაშინ ჩვენ სპექტაკლზე და არ ენახა, არ ვიცი ხა როგორ წარიმართებოდა მე ჩემი ბედი, ხო? იღბალის გარეშე მაინც. ხო, იღბალის გარეშე არ არსებობს, აი ვიცი ალბათ სერგოს ნათქვამი ხო თეთრი ცხენი რო ჩამოგივლის უნდა მოასწრო შეხტომაო მეტყობა ეს თეთრი ცხენი იყო მაშინ და მოვასწარე მაშინ შეხტომა აი იქ იყო მაგრამ ამ ერთმანეთის გარეშე ალბათ არ არსებობს ხო მაგრამ აი ისეთი ასაკი ქონდა აი ცოტა ემოციურად სწორედ მიიღე თუ ძალიან აი უკაცრავად სუდრამეს თავში ამივარდა თუ არა იცი რა თქმა უნდა ალბათ რაღაც პირველ პერიოდში თავში ამივარდა თუნდაც იმიტომ რომ ის თეატრი მაშინ მე მივატოვე ის თეატრი რომელიც მაშინ გავხსენი ხო ხო და თუმცა იქ შევეცადე რომ რამოდენიმე მსახიობი გადმომეყვანა მაშინ რუსთაველის თეატრში გია მაშინ უარი თქვა მაგრამ იგივე კახა თავარდქილაძე ცხონებული მაშინ მოვიყვანეთ რუსთაველის თეატრში მაგრამ ნუ უარი ხო თქვი იმაზე რა ქვია იმ თეატრზე რომელიც მე შევქმენი ეს მაინც გონია რომ იმიტომ რომ თავში ამივარდა და ნუ ჩავთვალე რომ რუსთაველის თეატრი და მაგრამ ნუ ეს ავარდნა მაინც ცოტა ხანს გაგრძელდა იმიტომ რომ
მერე უკვე როცა რაღაცა რეალობაში უცებ შენ უშვებ სპექტაკლს რობერტ სტურუას გვერდით, თემურ ჩხეიძის გვერდით და მერე ხედავ რომ ეს ხალხი საზოგადოება შენ სპექტაკლს ადარებს ამ ორ გიგანტის სპექტაკლებს, მაშინ უნდა რაღაცა პატარა დასკვნები გააკეთო, რომ რაღაცა ეს თავდაჯერებულობა აუცილებელია ახლა მაგის გარეშე. ის შეფასება, როცა დაბალია, პირიქით სუეჭვი გეპარება. კი, რა თქმა უნდა, ესეო და მე იცი რა, მე იწყება რაღაცა მომენტი ჩვენს პროფესიაში და ალბათ ჩვენს პროფესიაშიც, როდესაც შენ ხვდები, რომ შენი გზა უნდა იპოვო. შენი გზა უნდა იპოვო პირველ რიგში შემოქმედებითაც შენ მიმბაძველობა რო არის. ხო არ იყოს არანაირი მიმბაძველობა. ძნელი იყო მაშინ არ მიგებაცა იგივე რობერტ სტურუასთვის, იგივე ბატონ თემურისათვის, ხო? როცა თან გვერდ-გვერდზე მუშაობდა, ერთმანეთს მიმბაძვას უფრო გავლენა. გავლენა. თუმცა რა თქმა უნდა, გავლენა აუცილებელიც არის. მე მაშინ მახსოვს თავის დროზე ვთქვი, ვერ გახდები გავლენიანი თუ არ გექნა გავლენა. და მაგრამ მე დადგა დრო, როდესაც არ გინდა რომ შენი სპექტაკლები გავდეს იგივე რობერტ სტურუას სპექტაკლებს, იგივე თემურ ჩხეიძის სპექტაკლებს. ხო და აი მე როდესაც და მუდმივ შედარებას გინდა რომ გაექცე. ხო და გინდა რომ გაექცე კი და აი ცოცხლები არიან, მადლობა ღმერთს და კიდევ დიდხანს საცოცხლოს ავთო მახარაძე, ჟანე ლულაშვილი, ვინც იყო დაკავებული ჩემს სპექტაკლში ათვინიერებელ მიმინოს, აი სულ დღემდე ვაპარაკობთ ამაზე, რომ რაღაცა რეპეტიციას სულ ვიძახდი. არა, ეს სტურუასთან არის, ეს არ გვინდა, ესე არ გვინდა. ეს იმის ხელწერა, ეს არ გვინდა, ამას თემური იზავდა ჩხეიძე, ესე არ გვინდა, ეს და ეხლა მოდი აი ესე და აი ესე ვცდილობდი, რომ გამეკეთებინა და მეპოვა ჩემი გზა. რამდენად ვიპოვე, არ ვიცი, მაგრამ ნუ ამ პერიოდს რუსთაველის თეატრში შენს მოღვაწეობას დაემთხვა სამოქალაქო ომი. ხო, ბოლოს ფაქტიურად შენს თვალწინ გაიარა ამ სამოქალაქო ომმა, ხო? კი, და ეს იყო რა თქმა უნდა საშინელი პერიოდი. მე მაშინ დგავდი ტიტუს ანდრონიკოს რუსთაველის თეატრში, ბატონი რობერტი წასული იყო ლონდონში. და რეალურად მე ვიყავი სამხატვრო ხელმძღვანელის მოვალეობის შემსრულებელი და ამ დროს ატყდა ეს საშინელება თბილისში რუსთაველის პროსპექტზე. მთელი ის ორი კვირა მე არ გამოსულ ვარ რუსთაველის თეატრიდან. გადავიტანეთ მაშინ როგორც გვარდიის შემოვარდნა, ასევე მხედრიონის შემოვარდნა, მერე ხანძარი რუსთაველის თეატრის სახურავზე. მაგ დროს რობერტ სტურუას და შენი აზრი გაიყო ორად. კი, აი მაშინ გაიყო, კი, აი უკვე მაშინ გაიყო და მაშინ ჩვენ ერთმანეთს დაუქნიეთ ხელი და მე წავედი რუსთაველის თეატრიდან. კი, მაშინ წავედი. რატომ გაიყო აზრი და რამ განაპირობა თქვენი წამოსვლა, შენი წამოსვლა? იცი რა, გულწრფელად რო გითხრა არ მინდა ამ თემას საუბარი. უბრალოდ მივხვდი რომ ერთად ვეღარ ვიმუშავებთ. ერთად ვეღარ ვიმუშავებთ, მე მაშინ შევეცადე საკმაოდ ამპარტავნულად მეთქვა რომ ორი არწივი ერთ მწვერვალზე ვერ გაჩერდება თქო. ესეთი არ ვიცი ხუმრობით თუ შაყირით ნათქვამი ფრაზა იყო, მაგრამ არსი იყო ის რომ ჩვენ ერთად ვეღარ ვიმუშავებდით. ვერ ვიმუშავებდით და ძალიან კარგი ვქენი რომ ესე გავაკეთე. ეს იყო მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე? ეს ყველაფერი ერთად. ყველაფერი ერთად. აქ იყო პოლიტიკაც გარეული, აქ იყო შიდა ხედვებით გარეული, აქ იყო თეატრის ხედვა. უკვე ეთყობა მე იმ 6 თვეში, როდესაც ვიყავი რობერტ სტურუას გარეშე, ესეთი არაფორმალური ხელმძღვანელი თეატრის, მივხვდი რომ რაც ცოტა სხვა გზით უნდა მიდიოდეს თეატრი და ნუ აი ეს აი თვითონ ეს ატმოსფერო ჩემთვის უკვე აღარ იყო საინტერესო აღარ იყო. რა თქმა უნდა ეს იყო გულის ტკივილით წასვლა, ეს არ იყო ესეც სიხარულით წასვლა, როდესაც წერდი განცხადებას წასვლის შესახებ, რა თქმა უნდა არ ვიცოდი სად მივდივარ, მაგრამ ანუ სრული დამოუკიდებლობის მოპოვების სურვილი იყო და ახალი გზის დასაწყისი. კი,
სად მივიდოდი არ ვიცოდი, მაგრამ რომ უნდა წავსულიყავი ვიცოდი და რომ უნდა გავქცეულიყავი ეგეც ვიცოდი. ის კი არა უბრალოდ უნდა გაიქცე, იმიტომ რომ თუ გინდა რომ რაღაცა შედგე, უნდა წახვიდე. შენი უნდა შექმნას. იმიტომ რომ არ შეიძლება იყოს მარადიულად მოწაფე. კი ბატონო, გეთანხმებით. საზოგადოების ნაწილისთვის უცნობია, რომ სარდაფის დაარსების იდეა, რუსთაველის სარდაფის დაარსების იდეა შენ გეკუთვნოდა. როგორც თავად ამბობ, შენ კი, შევეცდები მოკლედ მოგიყვე. რუსთაველის თეატრიდან რომ წამოვედი, მაშინ წამოვიდა რამაზ ჩხიკვაძეც. ერთ და იგივე დღეს წამოვედით. ამის შემდეგ რაღაც გადის რაღაც პერიოდი და ბატონი რამაზი მიკავშირდება და მეუბნება რომ ორივე უმშევარი ვართ და მოდი რამე დავდგათ. და მაშინ დავიწყეთ ფიქრი რის დადგმა შეიძლება ვიხილავთ ერთ პიესას, მეორე, მესამეს და ნუ მე ავარჩიეს სტრინბერგის სიკვდილის როკვა. და დავდგით როგორც სახლში რამაზისთან. იმიტომ რომ მაშინ არ ქონდა სცენა, რუსთაველის თეატრი არ გვიშვებდა. მარჯანიშვილის თეატრმა შემოგთავაზა რომ მოდითო და მაშინ ბატონმა რამაზმა უარი თქვა. იმიტომ რომ თქვა რომ რა გამოვაო, ეხლა მე წამოვედი რუსთაველიდან და წავედი მარჯანიშვილშიო. სხვა თეატრებმა არ მინდა ეხლა ეს დავასახელო რომ არ შეგვიშვეს. რა გასაკვირიც არ უნდა იყოს, არ შეგვიშვეს. რა მიზეზით ბოდიში? იმ მიზეზით რომ იცით რა, აი საბოლოო ჯამში იყო რომ რობერტ სტურას ვერ ვაწყენინებთ. ხო. და ნუ ჩვენ რაღაცა ის რამაზთან დავდგით სახლში და მე იტალიელებმა მიგვიწვიეს საგასტროლოდ. ამ სპექტაკლში თამაშობდა ბატონი რამაზი, კახი კავსაძე და ნანა ფაჩუაშვილი. პრემიერა იყო იტალიაში, მილანში და ნუ მე მაშინ დაიწყო იქ ტურნე, იტალიის ტურნე, 9 ქალაქში ქონდა. მე ჩამოვედით, მე ვითამაშეთ რაღაც პრაღაში, ვითამაშეთ კიევში, სადაც ავიღეთ გრან-პრი რაღაც კიევის ფესტივალზე და ისე გამოდიოდა რომ ყველგან თამაშობდით თბილისის გარდა, ხო. და იმ დროინდელ პრესას რო გადახედა, ნოდარ გურაბაინძეს წერს ამაზე და ვასო კიკნაძეს რომ რა გახდა ეხლა რომ აი ნუ აქ გასაგებია რომ აქცენტი იყო რამაზ ჩხიკვაძეზე რომ რამაზ ჩხიკვაძის ნამუშევარი არ არის ქართველი მაყურებლისათვის და სად არის რატო არ შეიძლება რომ სადმე უჩვენოთ და აი მაშინ გაჩნდა ესეთი იდეა რომ ხარ ვიპოვო რაღაცა ისა სივრცე სადაც გავაკეთებთ თეატრს ხო მაშინ ძალიან დამეხმარა ბატონი გოგი ხარაბაძე მსახიობი გოგი ხარაბაძე არჩეულებრივი მსახიობი და მე და გოგიმ დავიწყეთ მაშინ თეატრის გახსნა. ჯერ ჩვენ გავთავსდით ლიტერატურის ინსტიტუტში მეტრო რუსთაველის წინ და იქ დავიწყეთ ამ თეატრის კეთება, აზომვები, გვეხმარებოდა მიშა ჭავჭავაძე მხატვარი, გენიალური მხატვარი. იქ მოვაწყეთ და აი მე უცებ რაღაცა წერილებმა თქვეს რომ აო არა ერთი სპექტაკლი ითამაშეთ თუ გინდა და ხა თეატრი გახსნათ არა. და მაშინ გოგი მითხრა რომ აი ვატო აბაშიძესო იქ სადაც მე რუსთაველის სარდაფი გაიხსნა იქ არის კარგი სარდაფიო მაშინ მივედით მე და გოგი დავათვალიერეთ ეს სარდაფი და ვთქვით რომ აქ ძალიან რთულია თეატრის გახსნა იმიტომ რომ საშინელება იყო იქ სულ რაღაცეები იყო ნაგავი და ნუ ძალიან რთული გასაკეთებელი იყო, მაგრამ ნუ მე ვთქვი რომ გავაკეთებთ ამ თეატრს და დავიწყოთ. არც მე და არც გოგის ფული არ ქონდა, მაგრამ ყავდნენ რაღაცა მეგობრები, აქვე მინდა რა ხან ამ კომპანიაში ვარ, ტელევიზიაში, უნდა გითხრა რომ მაშინ ძალიან დაგვეხმარა ავტოწერეთელი, რომელიც გვამარაგებდა მასალებით და ნუ ჩვენ რამდენიმე თვე მუშაობდით, ესე ვქირაობდით, ჩემი ძმა მეხმარებოდა, მაძლევდა რაღაც ფულს, რაღაცას ავიღებდით, დავიქირაებდით მუშას და აი მაშინ გოგი მარგველაშვილმა მითხრა რომ იცი რა აი თეატრალურ ინსტიტუტში ჭოლას და ოთარეგაძეს ყავსო ჯგუფებიო და მოდი მათ უთხრათო რომ ისინიც შემოგვიერთდნენ დახმარების ამბავში იმიტომ რომ მე მოწყვეტილი ვიყავი მაშინ იმ პერიოდში თეატრალურ ინსტიტუტში და რეალურად არ ქონდა ეს კავშირი კონტაქტები ახალგაზრდებთან ხო და აი მაშინ დაუძახეთ ჭოლას და ოთარს და უთხარით რომ აი ჩვენ ვაკეთებთ თეატრს მაშინ რეალურად ვაკეთებდით ესე იგი მე გოგი ხარაბაძე და გოგი მარგველაშვილი და უთხარით რომ აი მოდი თქვენ შემოგვიერთდით და ერთად გავხსნათ თეატრი თქვენი სტუდენტებით იმიტომ რომ გჭირდება მე არ ყავდა მაშინ სტუდენტები და აი მაშინ ჭოლა და ოთარი მოვიდნენ თავისი სტუდენტებით
ძალიან ბევრი გააკეთეს და ძალიან ბევრი იმუშავეს, ამიტომ ისინი სამართლიანად იძახიან, რომ ჩემთან ერთად არიან ამ თეატრის დამფუძნებლები. ორი აზრი არსებობს, მე არასოდეს არ დამიკარგავს მათთვის ეს შრომა. და ამ შრომამ გამოიყო ნაყოფი და ჩვენ გავხსენით მაინც სარდაფი, გავხსენით აი ჩემი სპექტაკლით სიკვდილის როკვათი და გავხსენით ჩემი კონცეფციით. მაშინ ჩემი კონცეფცია მდგომარეობდა იმაში, რომ ჯობს ცუდი, ოღონდ ბევრი. და რატო? იმიტომ რომ მაშინდელი აკადემიური თეატრები იძახდნენ, რომ ჩვენ არ ვადგმევინებთ ამ ახალგაზრდა რეჟისორებს, იმიტომ რომ ცუდ სპექტაკლებს დგავენ. ამიტომ ჩემი კონცეფცია იყო დაამყარებული იმაზე, რომ ჯობს ცუდი, ოღონდ ბევრი. და გზამიეცით ახალგაზრდა რეჟისორებს. და უნდა გითხრა, რომ პირველივე წელს, მე 2 წელიწადი ვიყავი იმ თეატრის ხელმძღვანელი. პირველივე წელს ჩვენ გამოვშვით 12 სპექტაკლი. ანუ რაც იცი შენ, რომ ძალიან დიდი რიცხვია, ხო? 12 სპექტაკლის გამოშვება. ამ 12 სპექტაკლიდან ალბათ 7 რეჟისორი იყო, ხო? სხვადასხვა რეჟისორი იყო და მეორე წელსაც იგივე რეზულტატი იყო. ავთო, შემოსავლით მუშაობდით შემდეგ? მხოლოდ შემოსავლით. ანუ თქვენ თავს თქვენ თვითონ არჩენდით. გაყიდული ბილეთები იყო თქვენი შემოსავალი. ხო, რატომ დატოვეთ თეატრი? სარდაფი. იცი რა, გეტყვი, იცი რა, ყოველგვარი ემოციებისა და იმის რეალურად აღმოჩნდა, რომ აი ჩემმა კონცეფციამ, რომელიც ყველა მოგხიბლა პირველივე წელს, იმუშავა ძალიან ცუდად. რეალურად აღმოჩნდა, რომ ჩვენ მართლა ბევრი ცუდი სპექტაკლი დავდგით იმ პერიოდში და აღმოჩნდა, რომ მე ვიყავი ძალიან ბევრი ცუდი სპექტაკლის პროდიუსერი. იმიტომ რომ ის პრინციპი, რომ მე არავის მუშაობაში არ ვერეოდი, აღმოჩნდა, რომ თვითონ თეატრში საკმაოდ ბევრი პირველი რაც მინდა თქვა, რომ ბევრი ცუდი სპექტაკლი იყო, რომლის დირექტორადაც, პროდიუსერადაც მოვიაზრებოდი მე, ეს ერთი და მეორე იმის გამო, რომ ჩვენ მივეცით ძალიან ბევრ ადამიანს საშუალება, აქ მარტო ჭოლაში და ოთარში არ არის საუბარი. იქ სხვადასხვა რეჟისორები იყვნენ. ყველა რეჟისორი შემოდიოდა თავისი კოლექტივით, თავისი დაჯგუფებით. ჭოლას ყავდა თავისი გუნდი, ოთარს ყავდა თავისი გუნდი, ყველა თავისი და მე ხანდახან იცი რა, დავდიოდი და ვერც ვცნობდი და მე როგორც ხდება ხოლმე იცი რაღაცა ეს ჯგუფების დაპირისპირება წავიდა, რომ რატო ესეც იქიდან იყო გამოწვეული, რომ აი რაც ახლა შემძანე, რომ იქ ბილეთები, ამიტომ იქ ეს სპექტაკლი უფრო მეთხანს მეჯერ უნდა დაინიშნოს, რომ მეტი ფული ავიღოთ. და ნუ სალაროს პრობლემები დადგა და ეს იმდენი პრობლემა დაგროვდა და მე რაც თავარია უკვე დავინახე, რომ ჩვენ არ გვიხარია ერთმანეთის წარმატება. აი რა ცუდია. ანუ მეგობრებთან ერთად საქმის დაწყება არ აღმოჩნდა. ხო, არ აღმოჩნდა შედეგიანი სამწუხაროდ, იმიტომ რომ როდესაც არ მინდა ეს გვარების და სახელების დასახელება, როდესაც ჩვენ მე ჰამლეტი გამოუშვი და ნუ მაინც ჰამლეტია ხო, რაღაცა 2 წლის თავზე ისა და როდესაც ხედავდი ჩემს კოლეგებს, რომელთანაც აი ამდენი რამე გავაკეთე და ამდენი რამე შევქმნით, რომ მოდიოდნენ და არ შემოდიოდნენ დემონსტრატიულად სპექტაკლზე და იქვე ხოლში ისხდნენ და არც გილოცავენ მე ამ იმას. ნუ ძალიან რთულია მე ესეთ სიტუაციაში გაჩერება და მე მივხვდი რომ რა თქმა მაშინ მივხვდი რომ არა ეს თეატრი მაინც უნდა ერთის ხელმძღვანელობის ქვეშ უნდა იყოს თუ ჩვენ ვლაპარაკობთ თეატრზე და როდესაც უკვე შემდეგ გავხსენი თავისუფალი თეატრი მიგითხარი უკვე რომ როდესაც სარდაფს ხსნიდი ეს 31 მარტი იყო ხო 97 წლის გამოვედი და ვთქვი რომ ჩვენ დღეს ხსნით თეატრს რომლის დევიზი იქნება დე ცუდი ოღონდ ბევრი როდესაც 4 წლის თავზე გავხსენი თავისუფალი თეატრი მე ასევე 31 დეკემბერს 2001 წლის მე გამოვედი და ვთქვი რომ ხო გახსოვთ რა ვთქვით 4 წლის წინ ეხლა მე ვხსნი თეატრს რომლის დევიზი იქნება დე ცოტა ოღონდ ხარისხიან. ხო. და ამიტომაც გონია რომ თავისუფალი თეატრი კარგი თეატრია. მე უკვე ვარჩევ ვინ უნდა დადგას აქ სპექტაკლი და ყველას არ ვადგმევინებ. ყველაფერს არ ვადგმევინებ. მე იმიტომ რომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის მასალა რა მასალაც იდგმება
მე ვცდილობ დავიცვა რაღაცა გემოვნების ზღვარი და არ მივცე საშუალება. რო ჩაერიო დაეხმარო ახალგაზრდა რეჟისორს. იცი რა თქმა უნდა ვეხმარები, ოღონდ მე ვეხმარები, იცი რა წინა საწყის პერიოდში ჩვენ რაღაცა ბევრს ვლაპარაკობთ, მიზიარებენ, განაწილებაზე ვლაპარაკობთ, კონცეფციაზე ვლაპარაკობთ. მე რო შევდივარ, რა თქმა უნდა ვეუბნები, ოღონდ ვეუბნები ყოველთვის ცალკე და ვურჩევ რაღაცას, რომ უფრო მისი გამოიკვეთოს და უფრო კარგად გამოიკვეთოს ის, რაც მას სურს. რო შედეგი უფრო დაიდოს. ხო. და ამიტომაც იყო თუ არა თავისუფალი თეატრი, ყოველთვის თავისუფალი. ხელისუფლებას გულისხმობ? არავის არ სიამოვნებდა უცებ ესეთი თეატრი კანცელარიიდან 30 მეტრში თუ 50 მეტრში ეს უკვე დასამალი არ არის მთავრობის ხდომაც იყო მოწვეული შევარდნაძის დროს, როდესაც რომელზეც გამოიტანეს საკითხი თავისუფალი თეატრის დახურვის შესახებ. როგორ უნდა დაეხურა დღემდე არ მესმის, მაგრამ ამ საკითხს მთელი სერიოზულობით განიხილავდნენ მთავრობის ხდომაზე შევარდნაძის ხელმძღვანელობით და უნდა გითხრა რომ მაშინ ძალიან დაგვიცვა ქალაქის მერმა ვანო ზოდელავამ და მაშინდელმა კულტურის მინისტრმა სესილი გოგიბერიძემ. და იქ კამათი ატყდა იმდროინდელ პრემიერს სახელმწიფო მინისტრსა და ამათ შორის ძალოვანებს შორის და შევარდნაძის როგორც ჩვევია ხოლმე, თქვა რომ კარგი შევისწავლოთ ეს საკითხი და გადავდოთ და შევისწავლოთ და არაჩვეულებრივი რამ გააკეთა. მაშინ შევარდნაძემ აი ფანტასტიკური სვლა გააკეთა. მეორე დღეს დამირეკა ზოდელაო და მითხრა შევარდნაძის უნდა მოსვლა სპექტაკლზე. მთავრობის ხდომის შემდეგ რო უცებ თქვა რომ მოვდივარ, ეს იყო თვითონ უნდა ენახა ხო და ეს უკან დახევა იყო. ხო, არ ვიცი, ან ყოველ შემთხვევაში პირიქით ნაბიჯი გადადგმული. კეთილგანწყობა დააფიქსირა ყოველთვის. კეთილგანწყობას დააფიქსირა და თავის სიჭკვიანეს დააფიქსირა, იმიტომ რომ მე მინდა გაგახსენო, რომ იმ პერიოდში ჩვენ ძალიან მეგობრობდით ტელეკომპანია რუსთავი ორთან და ეს ის პერიოდი იყო, როდესაც უპირებდნენ ტელეკომპანია რუსთავი ორს დახურვას და ვერ დახურეს, იმიტომ რომ საზოგადოება დაუდგა ტელეკომპანიას. და ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი იმ კრებაზე, მთავრობის ხდომაზე იყო, რომ ეხლა ჩვენ რო თავისუფალი თეატრი დავხუროთ, რუსთავი ორის ისევ დაიწყებს და ჩვენ აგორდება ისევ და გააკეთა სვლა და მოვიდა შევარდნა ნახა კომედიანტები კომედიანტებზე ყველაფრის თქმა შეიძლება ნანახი გაქვს ხო და მაგრამ ის კომედია არ არის ხო საკმაოდ ისე ტრაგიკული სპექტაკლია რომ დამთავრდა საკმაოდ ირონიული იყო ბატონ ედვარდის ბაგებიდან წარმოთქმული ფრაზა თქვენ გაიხარეთ რამდენი ვიცინეო და წავიდა მაგრამ ამოიცნო და მაგრამ იმის შემდეგ პირიქით სულები გაკეთდა აი მაშინ ის შენობა ჩვენ გადმოგვეცა უზურფურტით და ეს გააკეთა შევარდნაძე შემდგომში უკვე შევისყიდეთ ეს შენობა იყო პერიოდი როდესაც იგივე ჩვენ გვთავაზობდა აჭარიდან აჭარის ლომი რომ რაღაცები შეგვეცვალა სპექტაკლში ჯინსების თაობა გვთავაზობდნენ ფულსაც გვთავაზობდნენ რაღაცა პატივსაც ბევრ რამეს გვთავაზობდნენ მაგრამ ჩვენ ვცდილობთ რომ ყოფილიყავით თავისუფალი თეატრი. თავისუფალ თეატრში შემოიკრიბე კოლექტივი, სადაც ოჯახებიც იყო ხო თეატრში და კი, რა თქმა უნდა, ოჯახებიც იყო. ადვილი იყო მათთან მუშაობა. ერთ ენაზე საუბრობდით. ყველა იდეალურ თეატრშიც კი ეს არის ერთი ოჯახი, მაგრამ თვითონ ის ოჯახი შედგება კიდე პატარ-პატარა ოჯახებისგან, ხო. შენ როდესაც ხარ ამ ოჯახის უფროსი, შენ ვალდებული ხარ იმ ოჯახებსაც ისე რაღაც მოეფერო ყველა ოჯახს და არ აგძნობინო რომ ვინმე არის ცალკე და ვინმე მთავარია და ვინმე არის აი ნიკო გომელაურზე არ შემიძლია არ გკითხო. როგორ დაიწყო თქვენი მეგობრობა? ჩვენი მეგობრობა დაიწყო სარდაფიდან, როდესაც მე ვდგავდი ჰამლეტს და მაშინ ესწრებოდნენ ვიღაც სტუდენტები, ახალგაზრდები რეპეტიციებს ესწრებოდნენ და ერთხელ გავიხედე დავინახე ესეთი ცისფერთვალება, ლამაზი ბიჭი და ვიკითხე რომ ვინ არის მეთქი და მითხრეს რომ აი ნიკოა გომელაური რომელსაც დამთავრებული აქვს უკვე 2 თუ 3 წელია დაამთავრა, არსად არ მუშაობს. და რატო არ მუშაობს? არ მუშაობს, იმიტომ რომ სვავს. იმ დღეს არაფერი, მეორე დღესაც რაღაცა გავხედე და
აი რაღაცა სხვანაირად უყურებდა, იცი, ჩართულობა მისი ამ რეპეტიციას სხვანაირი იყო და დაუძახე და მოდით მეთქი აქ და მოვიდა და უთხარი რომ კითხე რომ გინდა მე თამაში და ძალიანო მითხრა. კარგი მეთქი, მოდი აბა მაშინ ლაერტის დუბლი იყავი მეთქი, ლაერტზე დუბლი. კიო. და რაღაც რამდენიმე დღის შემდეგ მაშინ უთხარი რომ გაიარე მეთქი აბა ეხა შენ და გამოვიდა და დაიწყო ეს თავისი ლაერტის ცნობილი ტექსტი და ბურძიკობდა და იქ გაეცინათ კიდევაც იქ მსახიობს, იმიტომ რომ მას ჰქონდა ეს დეფექტი მეტყველების. ხო. გაეცინათ, რომ მე რაღაც დავამთავრე ეს დელიკატურად რეპეტიცია და მე უთხარი რომ მოდი ვილაპარაკოთ თქო. და მე რაღაც ძალიან დიდხანს ვილაპარაკეთ, 1-3 საათი ვილაპარაკობდით და მაშინ მე შევთავაზე რომ ეს მისი აპარატი მანერად გადაქცეულიყო. და აი იქ სადაც უნდა წაებორძიკებინა ეს იწელებოდა ეს ბგერა და ესე ვატყუებდით მე მთელი ცხოვრება მაყურებელს. აი რა. და აი მაშინ უკვე დაიწყო რეპეტიციები ნიკომ და უნდა გითხრა რომ აი ყოველგვარი დამალვის გარეშე აი რატომღაც მაშინვე მივხვდი რომ ძალიან ნიჭიერ ადამიანთან მაქვს საქმე. ძალიან წესიერ კეთილშობილ, არაჩვეულებრივ პიროვნებასთან მაქვს საქმე. და მას შემდეგ დაიწყო ჩვენი ძალიან ძვირფასი მეგობრობა. სულ თლიანობაში მე მის გარდაცვალებამდე რამდენიმე თვით ადრე ჩვენ დავჯექით და ჩამოვწერეთ მთელი შემოქმედებითი ხო, ერთობლივი შემოქმედებითი გზა და აღმოჩნდა რომ 32 როლი აქვს მას ნათამაშები. ჩემთან 32 ძალიან ბევრია, ხო? იშვიათად შეგვიძლია დავასახელოთ მსახიობი და რეჟისორი, რომელსაც ამდენი როლი აქვს გაკეთებული, მაგრამ აქ საოცარი ეგ რიცხვი კი არ არის. საოცარი არის ის, რომ აი ამ 32-ვე როლი ისე გავაკეთეთ, რომ მას რეპეტიციებზე არც ერთხელ არ მოუმართავს შენობით, ყოველთვის მომართავდა თქვენობით და არც ერთხელ არ მოგსვლია კამათი. არც ერთხელ ეკა. შემოქმედებით კამათსაც გვერდს, ჩვენ გქონდა რაღაც ტელეპათიური ურთიერთობა. აი რაღაცა საკმარისი ისიც გრძნობდა და მეც გრძნობდი რა და ჩვენ აი რაღაც ძალიან კარგ ტანდემში მუშაობდით და ეგრევე ალბათ 1-2 სეზონში ის უკვე ძალიან პოპულარული გახდა და უკვე ქონდა შემოთავაზებები რაღაც სხვადასხვა თეატრებში, სხვადასხვა რეჟისორებთან. არსად არ მიდიოდა. იდახნა არ მადლობთ, არ მინდა. და ჩვენ ესე მუშაობდით ერთად. თეატრი ნიკოს გარეშე როგორ გაგრძელდა თეატრის ცხოვრება? რთული იყო ალბათ. ძალიან გაგვიჭირდა რა თქმა უნდა. პირადად მე გამიჭირდა ახლა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ნიკო როგორც გითხარი იყო ჩემთვის აი ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა, იმიტომ რომ მე ყველაფერს რასაც ვიგონებდი ნიკოსთვის, ნიკოდან გამომდინარე, ხო, აი ამ როლს როგორ ითამაშებს ნიკო, ეხლა საჭიროა რომ ნიკო მითამაშოს ესეთი როლი და ასე შემდეგ. მე ეს გამომეცალა, მაგრამ ნიკომ დამიტოვა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რის გარეშედაც დღეს არ შემიძლია მუშაობა. ნიკოს შემდეგ მე ვერ მუშაობ ადამიანებთან, რომლებიც არ მიყვარს. მე მესმის რომ ამით შეიძლება რაღაცა ისეთი კითხვა გამოიწვიოს რაღაცა უნიჭოსთან, ნიჭიერთან, არა, ერთი დავიწყოთ იმიდან რომ მარტო ნიჭიერებთან მეგობრობა. უნიჭოებთან მეგობრობა არ შემიძლია. მაგრამ ჩემთვის აი პირად ურთიერთობებს ხშირად უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს ვიდრე მის ნიჭიერება. მე მესმის რომ ეხლა ეს არ არის მისასალმებელი ფაქტი და მაგრამ მე შემიძლია მარტო მათთან მუშაობა, ვისთანაც არ მაქვს არანაირი დისკომფორტი. აი რომელსაც კომფორტში უნდა იყო. კომფორტში უნდა ვიყო, ხო. გული უნდა მიგიწევდეს. იმიტომ რომ მე მქონია
შემთხვევები, როდესაც ძალიან ნიჭიერი, არაჩვეულებრივია, გენიალურია ის არის, მაგრამ არ მომწონს, ადამიანურად არ მომწონს და ამიტომ არ მინდა და მირჩევნია. იგივე სხვა შორის ნიკოს შემთხვევაში, კომედიანტებში, როდესაც მე დავნიშნე, ხო, საერთოდ არავინ არ იცნობდა, ხო, ახალგაზრდა ისეთ მსახიობი იყო. მანამდე მის როლზე უბრალოდ არ მინდა გვარი და სახელი თქვა, იყო ყველა ქვეყნის მეგონი სახალხო არტისტი და ყველა პრემიების ლაურეატი, რომელთანაც 6 რეპეტიცია გავიარე და მე ვთქვი, რომ არა და ავიყვანე ნიკო, რომელსაც ასევე არავინ არ იცნობდა, საერთოდ არავინ არ იცნობდა და ნიკოსთან გავაკეთე სპექტაკლი. და ეს უკვე იქიდან მერე დამეწყო, რომ აი სხვასთან არ შემიძლია მუშაობა თუ ისა. და ძალიან დიდი მნიშვნელოვანია ჩემთვის ადამიანური დამოკიდებულება. ადამიანური დამოკიდებულება. ის კი არა, რომ აი მე ესეთი რაღაცაც კი მაქვს გაკეთებული, არ ვიცი ეს რამდენად პროფესიონალურია, მაგრამ სხვანაირად მე არ შემიძლია, როდესაც მსახიობი მყავს მთავარი როლიდან მოხსნილი, ანუ უნდა დაგვეწყო რეპეტიციები რამდენიმე დღეში მთავარ როლზე, მაგრამ აი იმ დღეებში მან ისეთი რაღაცა გააკეთა ცხოვრებაში, არა ჩემთან, ცხოვრებაში, რომ მეთქვი რა, არა, მე ამასთან ვერ ვიმუშაებ, არ შემიძლია მე. მორალურ მხარეს აქვს ძალიან. ჩემთვის აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ხო, გასაგებია. ბრალს არ გდებენ ხოლმე მსახიობები ამაში? რომ ყავს ფავორიტები მაგალითად. კი, მყავს, მაგრამ ეჭვიანობა არ მიდის. კი, როგორ არა მიდის, რა თქმა უნდა და ეს ნორმალურია რომ მიდის, მაგრამ მე სულ ვიძახი რომ იცი რა რაღაცა ერთმანეთისკენ უნდა გადავდგათ რაღაცა ნაბიჯები იმისათვის რომ გვესმოდეს. იცი რატო ამას ისეთი მარტივი ახსნა აქვს, იცი? მე არ უყურებ ჩემს სპექტაკლებს როგორც აი რაღაცა პიესის დადგმას. მე დიდი ხანია უკვე აღარ მაინტერესებს რაღაც N პიესის დადგმა რა. რაღაც აი პიესა დავდგა. ეგ მომენტი არ მაქვს. მე ყოველთვის დგავ ისეთ რაღაცას, ყოველთვის არა, ხო შეიძლება ბოლო 15 წელიწადია დგავ იმას რაც მტკივა. აი მე მინდა რაღაც ჩემი ტკივილი დავდო, ან რაღაც ჩემი სიხარული გამოვხატო ამა თუ იმ თემაზე. ან თუნდაც ჩემი პოლიტიკური ის აზრი დავდო. ანუ ჩემს აზრდებ, ავტორი ამ შემთხვევაში მე მხოლოდ მეხმარება. ხო, გასაგებია. და ამიტომ აი ამ ჩემს რაღაც დავარქვათ საკრალურ რაღაცას მე ყველას ვერ ვანდობ. გავიგე, მაგრამ აი ვთქვათ მე სიტყვაზე ვარ კარგი მსახიობი ძალიან, მაგრამ შენი კეთილგანწყობა არ მაქვს. ხო, სპექტაკლიც კარგავს და მეც ვიჩაგრგრებ. ხო, მაგრამ სპექტაკლი კარგავს, იმიტომ რომ მე ვერ ვიმუშაებ შენთან, თუ არ მექნა აი ესეთი ტელეპათიური ურთიერთობა. ეგ სამართლიანი მიდგომა, მე რო დავიჩაგრებ. ხო და მაგით დავიწყე, რომ ბევრს არ მოეწონება მეთქი ეს და შეიძლება ეს არაპროფესიონალურში ჩამითვალა, მაგრამ არ შემიძლია მუშაობა. ხო, გასაგებია. ეხა ესე გაიგებ თუ ისე გაიგებ ეს. არა, მესმე. ნიკა გომელაურზე საუბრობდი და მინდა ეს შეკითხვა დავსვენ. ნიკოს ქრივთან დაძაბული ურთიერთობა გქონდა? არა. ამას ნიკოზე გადაღებული ფილმი იყო ამის მიზეზი. კი, თავიდან იყო ესა, მაგრამ ეხა არანაირი ის არ მაქვს პირიქით ნინასთან ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს ეხლა. თავიდან უბრალოდ მე ვფიქრობ თვითონ ნინა იყო ძალიან აჭრილი ამ გარდაცვალების შემდეგ და ამიტომ არა, ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს. მაშინ თქვა რომ შენი ფილმები არ მოწონს და ძალიან ისე იყო. ხო და ახლა ხო არა მეწყინა რას ნიშნავს თქვა ეხლა გამწარებულმა ხალმა მე ყოველთვის მე ვიძახდი ხოლმე რომ მე ზუსტად ვიცი როგორი რეაქცია ექნებოდა ნიკოს ამაზე და ამიტომ არ შეიძლება რომ მე მეწყინოს ეს ხო ესეთი რა არა საკმაოდ კარგი ურთიერთობა გვაქვს ახლა იმიტომ რომ ორივე ძალიან გვიყვარდა ხო ეს ერთი ადამიანი და ეს ერთი ადამიანი გვაკავშირებდა მე დაგავიწყდება ისიც რომ ეს ჩვენი მეგობრობა არ იყო უბრალოდ სარეპეტიციო დარბაზში შეხვედრის ადგილის გამომწვეული ხო ჩვენ რეპეტიციების შემდეგაც ერთად ვიყავით, ზაფხულობით ერთად ვისვენებდით, ჩემთან ისვენებდა შეკვეთილში და პროფესიის მიღმაც ხო და პროფესიის მიღმაც და საერთო პროფესიის მიღმა არც კი გავსულ ვართ იქაც კი შეკვეთილში ვიჯექით და მე რაღაცა ჩემს აზრებს ვეუბნეოდი, ის თავის ლექსებს მიკითხავდა და ეს ძალიან კარგი პერიოდი იყო შეკვეთილის პერიოდი, როდესაც ნიკო წერდა ლექსებს, აი მაშინ გაიხსნა და მას ჰქონდა ესეთი არაჩვეულებრივი ზაფხული, როცა არაჩვეულებრივი ფანტასტიკური ლექსები დადო და მიხარია რომ უამრავი მისი ლექსის
პირველი ადამიანი ვიყავი, ვინც მოისმინა, ნინასთან ერთად არ გამოყო. ლექსებიც და ან როგორ კითხულობდა ამ თავის ლექსებს. არა, ის კითხულობდა როგორც პოეტი, ის არ კითხულობდა როგორც მსახიობი. ის კითხულობდა როგორც პოეტი, მას ძალიან ესმოდა ლექსის. და პრინციპში ლექსის წერაც ხო ჩვენს პერიოდში დაიწყო, არა, მანამდე ხო ის არ წერდა ლექსს და ეგეც ძალიან მახარებს, რომ და ეს პირველივე კრებული ჩვენ გამოვეცით და თეატრმა გამოსცა და პირველი პრეზენტაცია მისი ლექსების და მე არ ვიცი ეს საკუთარ თავს რა ვთქვა მივირტყა ვიკვინო 2000 წელს როდესაც ჩვენ გავაკეთეთ მისი პირველი წიგნის პრეზენტაცია მე მაშინ გამოვედი სიტყვი და თქვი რომ გავა დრო და ჩვენ სულ ყველანი ვიამაყებთ რომ ვიცნობდით ნიკო გომელაურსკო და სამწუხაროდ მე ეს ამიხდა. სამწუხაროდ, იმიტომ რომ ნიკო ეხა ჩვენთან ერთად არ არის და ჩვენ ამას სიამაყით ვიძახით, რომ ჩვენ მას ვიცნობდით. და მას მერე ის რა თქმა უნდა ჩემი სამწუხაროა ნამდვილად ძალიან მიყვარდა მეც. ეხლა ნახსენე რომ ჩემთვის ჩვეულებრივი პიესის დადგმა არ არის მნიშვნელოვანი, მე უნდა ვთქვა ჩემი სათქმელი. მე უნდა გამოვხატო ჩემი ტკივილი თუ შინაგანი მდგომარეობა, თუნდაც პოლიტიკური ასე შემდეგ. ფიქრობ რომ ეხლა რამე უნდა დადგა აი ახლა ამ პერიოდში. იცი რა, იმის გამო რომ რამე სათქმელი თუ დაგროვდა. იმის გამო რომ ზუსტად 2 კვირის წინ გამოუშვი კვაჭი კვაჭანტირაძე და მე მინდა გირჩიო რომ ნახო. ეს სპექტაკლი სანახავი მაქვს. ხო და მე ვფიქრობ იქ ჩავდე ჩემი ძალიან დიდი ტკივილი ჩავდე ჩემი მოსაზრებები დღევანდელ პოლიტიკასთან დაკავშირებით და დღევანდელ ჩვენს მდგომარეობასთან დაკავშირებით. მიუხედავად იმისა, რომ თავის დროზე, როგორც გითხარი, რუსთაველის თეატრში მქონდა დადგმული კვაჭი კვაჭანტირაძე, ეს არ არის იმ სპექტაკლის გამეორება, ეს არის სრულიად ახალი სპექტაკლი და რაც თავარია, სრულიად სხვა პოზიციით და სხვა ტკივილით. მე მგონია რომ იქ მოახერხე და ჩავდე ის რაც მე დღეს მტკივა. ძალიან მინდა რომ ბევრმა მაყურებელმა ნახოს ეს სპექტაკლი. სადაც გამოჩნდება ჩემი პოზიცია. სიამოვნებით ნახავ, თუმცა არ შემიძლია ახლა არ კითხო ხალხის ნაზრები და ნათქვამი არ მოვიტანო შენამდე 2024 წლის მოვლენების გამო საყვედურობდნენ რომ თავისუფალი თეატრი პოზიციას არ გამოხატავდა. იცი რა რაშია საქმე მეც მსმენია ეგ მაგრამ მე მეგონი ამაზე ბევრჯერ გავეცი პასუხი მე ხო გამოვხატე მე არ გამომიტოვებია არც ერთი ის მოვლენა ეს იქნებოდა იგივე ანდრო ჭიჭინაძის დაპატიმრება იგივე ახალი თეატრი დოის მხარდაჭერა თავიდან ბოლომდე მე არა მაგრამ მე თვლი თვითონ თეატრმა არ უნდა აკეთოს თავისი ერთ ნიშნა განცხადებები ყველას თავისი აზრი ყველა მე ყველას უთხარი სათითაოდ რომ თქვენ სრული უფლება გაქვთ არავინ არ გიგრძალავთ თქვენს Facebook-ზე თქვენ არავინ არ გიგრძალავთ მიტინგზე გასვლას, ხო? რაც აკეთეთ განაცხადეთ, მაგრამ თეატრის სახელით ამის კეთება არ შეიძლება მარტივი მიზეზის გამო. იმიტომ რომ თეატრშიც არ არის ერთნიშნად, რომ ვიღაცა ყველა ერთ აზრზე იყოს. იგივე როგორც დავუშვათ, იგივე ახალ თეატრშიც არ ყოფილა, ხო? ერთ აზრზე. თვითონ მსახიობები, ხო? და ეს ერთი და მეორე ჩვენი მაყურებელიც ასევე ზოგი იქით გაყოფილია კი ბატონო და რატო უნდა მიაყენო რომელიმეს დისკომფორტი სპექტაკლებში ჩვენ ვლაპარაკობთ ხო ვლაპარაკობთ საკმაოდ თამამად საკმაოდ ხმამაღლად მე ვთვლი რომ ჩვენ თეატრი მაინც ინარჩუნებს იმ ნიშას რა ნიშაც ნიშთაც დაიწყო რომ ეს არის სოციალურ-პოლიტიკური თეატრი ამიტომ ჩვენი პოზიცია ჩანს ამ სპექტაკლებში და ესეთ დეკლარირებულად თავზე მოხვევა თეატრის სახელით
მე ხო შეიძლება იქ ვერ ადგეს რომელიმე სახიობი ჩემს გვერდით და თქვას რომ ბატონო ავთო იცით რა ეს თქვენ თვლით რომ ესე და მე ესე არ ვთვლი მე არა ვარ იმპერატორი ამ თეატრის ხო მე ვარ თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი მე ჩემ პოზიციას ხო არ მალავ ამიტომ რა პრეტენზია შეიძლება გქონდეს მე ყველა ჯერზე ყველა მოვლენაზე გამოვხატე ჩემი დამოკიდებულება. მე მახსოვს ის განცხადებაც მოწამლულებიო თუ რამე დაგჭირდეთ თეატრის კარიერაო რო დაწერეთ. კი ბატონო, ეგ უკვე შენობაში უშვებ ხო და არა თეატრის სახელით. დავით დოიაშვილის ხარდასაჭერი განცხადებაც როცა თქვი რომ კი ბატონო. სცენა შემიძლია დაუთმო. სცენას დაუთმო და ისიც ამას მოყვა რამე ხელისუფლებიდან გამოხმაურება რამე. რა თქმა უნდა ეგ ანუ რაც უნდა ამას ლაპარაკი. რაში მდგომარეობდა? რა მოყვა? მოვიკალათო? არა, იცი რა, ისევ აი მე არ მინდა ესე ამ თემა, აი იმიტომ კარგი, თუ არ გინდა, არა. იმიტომ არ მეშინია, არაფრის არ მეშინია, მე დიდი ხანია გამოვედი იმას საკითხად, როცა რამის ეშინიათ. არ მეშინია არაფრის თქმის, მაგრამ ყველაფერს აქვს რაღაცა ბევრი არა, მაშინ იცრისი დაკონკრეტება მინდა. ანუ ის რომ შენ ხარდაჭერა გამოუთქვი კოლეგას ამ შემთხვევაში დოის ამას მოყვა რეაგირება ხელისუფლებიდან. კულტურის სამინისტროდან ალბათ, ხო? კი. რა ხარა მომშენებლობა აქვს? არ მინდა ამ თემაზე ლაპარაკი. შემდეგი კითხვა. რატომ წამოხვედი გრიბოედოვის თეატრიდან? ძალიან გაჭირდა სახელმწიფოსთან მუშაობა. აი, მოდი ესეთ ფორმულირებას გავაკეთებ. იმიტომ რომ სახელმწიფოდან არ მოდის დაინტერესება იმიდან რომ თეატრმა იფუნქციონიროს. სახელმწიფოდან მოდის მხოლოდ ის რომ აკონტროლოს თეატრები და ყავდეს დაჭერილი ეს თეატრები. ამის გამო იყო მიღებული ის სრულიად არაპროფესიონალური საქმის არცოდნით გაკეთებული თეატრის კანონი, რომელიც შარშან იქნა მიღებული. სამხატვრო ხელმძღვანელები, რომლებიც გახდნენ დირექტორები, ისინი გახდნენ ტყვეები, რაღაც სახელმწიფო აპარატის და რეალურად ჩამოცილებულნი იქნენ შემოქმედებას. ასეთ პირობებში მუშაობა მე არ მინდა. მე მესმის რისი მოსმენად შენ გინდა, მაგრამ ესე პირდაპირი რეპრესია არ ყოფილა, ვერ დავაბრალებ, მაგრამ ზეწოლა იყო, აი ეს რატო გაქვს, ის რატო არა გაქვს, ეს ისა, მოდი ესა შეგამოწმებ, მოდი იმას შეგამოწმებ, მოდი აი რატო არის თავისუფალი თეატრის ის რაღაცა ნივთი იქ და რატო არის გრიბოედოვის თეატრის რაღაც სკამი თავისუფალი თეატრის სცენაზე. აი ეს ყველაფერი იყო, კი. ხო, არა, მე ჩემ კითხვას არანაირი ის არ აქვს, წინასწარ არაფრის მოსმენა არ მინდა. მე უბრალოდ მინდა რომ სიმართლე გაიგოს ჩემმა მაყურებელმა. კი ბატონო, ხო და მე მეგონია ეს კითხვა აქვს და აინტერესებს რატომ წამოხვედი. წამოვედი იმიტომ რომ გამიჭირდა სახელმწიფო სისტემასთან ურთიერთობა. გავიგე. თავისუფალს ეს არ შეხებია? თავისუფალს არ შეხებია, იმიტომ რომ თავისუფალის მეპატრონე მე ვარ. ხო. აქ არ არის იდეოლოგიაზე ლაპარაკი, აქ არ არის ცენზურაზე ლაპარაკი. აქ არის საუბარი იმაზე, რომ შენ გმართონ. შენ მოგახვიონ ის წესები, თამაშის წესები, რომელსაც შენ ვერაფრით ვერ მიიღებ. ამიტომ არ მინდა რა. არ მინდა. ეს იმას არ ნიშნავს, საერთოდ არ მინდა სახელმწიფო თუ სახელმწიფო სისტემა შეცვლის ურთიერთობას თეატრებთან და ცოტა სხვა რელსებზე გადავა,
ისევ სიამოვნებით ვითანამშრომლებ. ხო, თუმცა მე ვთვლი, რომ ცენზურის ალბათ ყველაზე აქტიური სახეობაა ის, როცა სახელმწიფო ცდილობს რეჟისორი მართოს, არა? რა თქმა უნდა, მაგრამ ეხლა ხო აღარ არის ისეთი ცენზურა, რომ იცი რა ამ სპექტაკლში რატო გაქვს ესეთი ეს ამოიღე, ეს ამოიღე. ეხლა არის რაღაცა ფინანსური ბერკეტები, ეხლა არის ის, რომ ისა რა ქვია, თუ ისა რა ქვია, მოხსნი. შესაკრებთა გადანაცვლებით ჯამი არის. ხო, მოხსნი. არც არ გეტყვიან და ისე მოხსნიან, ხო? მოხსნიან, რატო არ მოხსნიან? შედეგი არის უფრო მძიმე ალბათ. ხო. ამიტომ ამ წუთში მე მგონი რომ არ ღირს სახელმწიფო სისტემასთან მუშაობა და თანამშრომლობა. კი ბატონო, მიღებულია პასუხი. უნდა ელოდოს თუ არა მაყურებელი რაიმე სიახლეს ავთოვარ სიმაშვილისგან. აი, მე მგონი სულ სიახლეებს თავაზობ, მაგრამ ხო და მაგიტო. იცი რა, მე აი ისე რა ქვია ძალიან მინდა აი ნიკოზე დავდგა სპექტაკლი. ყველა უცდი და ნიკოს გარდაცვალების შემდეგ უკვე რამდენი წელი გავიდა, უკვე 16 წელი გავიდა, ხო და ყველა უცდი და რომ მეც დავდგავდი რამეს და რაღაცა წლები დამჭირდა იმისათვის რომ მომეფიქრებინა სპექტაკლი სახელწოდებით ნიკო პირდაპირ. კაი რა. და მინდა რომ დავიწყო ეხა ფინანსების ძიებაში ვარ. ნუ იმედი მაქვს რომ ვიშოვე ამ ფინანსებს და დავიწყებ და მინდოდა რომ აი ხა 12 ივლისს ნიკოს დაბადების დღეს მეთამაშა, მაგრამ ალბათ მაგით გავხსნი სეზონს. ახლა ოჯახზე და შვილებზე მინდა კითხო, შეიძლება? კი, როგორ არა. ორივე შვილმა მომავალ პროფესიად აირჩია სახელოვნებო მიმართულება, ხო? კი, ორივე შვილმა. მამის სურვილიც იყო ეს თუ მხოლოდ? არა, პირიქით, მამამ ყველაფერი გააკეთა, რომ არ ყვარებოდათ ხელოვნება. მაგრამ და ესეც მოხდა, რომ როცა დაამთავრეს მათ სკოლა, გოგომ ინფორმატიკაზე ჩააბარა, ბიჭმა დიპლომატიურზე. ერთმაც წარჩინები დაამთავრა და მეორემაც წარჩინები დაამთავრა, მაგრამ მე გოგომ აირჩია ხელოვნებაცოდნეობა და ბიჭმა აირჩია კინორეჟისორობა. მიხვდნენ რომ ეს არის სწორედ. მაგრამ მე არ დავხმარები ვარ ეს მათ თვითონ გააკეთეს, იმიტომ რომ ისინი პარიზში სწავლობდნენ და ნუ პარიზამდე ვერ მიწვდება ახლა ჩემი გავლენა რომ იქ ვინმესთან ჩავაწყო რამე. ამიტომ თვითონ ჩავიდნენ, თვითონ მოეწყნენ და მე მგონია რომ საკმაოდ წარმატებულად არიან ახლა, იმიტომ რომ გოგო მუშაობს პარიზში ესე ძალიან ცნობილ აუქციონზე, არის დეპარტამენტის უფროსია, ხელოვნებაცოდნეა. და ბიჭი კინორეჟისორია და მოკლემეტრაჟიანი ფილმები აქვს. ეხლა ბოლოს ძალიან საინტერესო მოკლემეტრაჟიანი ფილმი გააკეთა, რომელიც ჯერ მაყურებელს არ უნახავს, მაგრამ მანამდე ქონდა ძალიან კარგი დოკუმენტური ფილმი, სასტუმრო მეტალურგი, რომელმაც შეფილდის ფესტივალზე გაიმარჯვა და რა ვიცი, მე ძალიან მომწონს ის ფილმი და ძალიან მომწონს მისი ხედვა. და ძალიან მომწონს რომ მას არ უყვარს თეატრი და უყვარს კინო კი არ იყურება თეატრისაკენ არ ვიცი ეს შენი ახალგაზრდობის ოცნება მასში გადავიდა ხო და ძალიანაც მიხარია რომ ეგრეა მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო რეჟისორია ამ შემთხვევაში მე ვლაპარაკობ ალბათ არა როგორც მამა არამედ ადამიანი რომელიც იგივე თეატრალურ ინსტიტუტში ასწავლის რეჟისურას და ამიტომ უნდა იცოდეს გამოცნობა ვისგან გამოვა რეჟისორი და ვისგან არ გამოვა და მე ვთვლი რომ ჩემი შვილი უკვე გამოვიდა რეჟისორი, უბრალოდ მან უნდა ახლა ბევრი კარგი რაღაც გააკეთოს. ძალიან დიდ წარმატებას ვუსურვებ ორივეს. მადლობა. ეხლა რომ თავიდან გადიოდე შემოქმედებით გზას. რას შეცვლიდით? იცი რა, შემოქმედებით გზაში ალბათ არაფერს არ შევცვლიდი. რაღაცა ურთიერთობებში შევცვლიდი. აი თუ მეცოდინებოდა ეს განვლილი ცხოვრება და ისე დავიწყებდი ცხოვრებას, აი ვიღაც ადამიანებთან არ ვიმეგობრებდი და არ დავიჭერდი საქმეს და ვიღაც ადამიანებთან უფრო მეტად ვიქნებოდი და შევეცდებოდი რომ დავახლოვებულიყავი. აი ამ ურთიერთობებს შევცვლიდი და შემოქმედებით გზას არა. იცი რა, იმის გამო რომ მე
ბევრი ტკივილი მაქვს მიღებული. რაღაც გაკვეთილად მიიღე. ხო, გაკვეთილად, ხო, აი ამ ურთიერთობებს გადავხედავდი და ნაკლებ ტკივილს რაც მოგაყენე. ხო, და კიდევ ხო, ეხლა გადის წლები და ვფიქრობ, რომ აი ამას რატო არ უფრო მეტი ყურადღება რატო არ უფრო მეტი სიყვარული რატო არ მივეცი, უფრო მეტი სითბო რატო არ მივეცი. აი ამებს შევცვლიდი. ანდა პირიქით ხო გეუბნები ვიღაცებს რატო მივეცი მას და რატო გაუკეთე რა არაფრის ღირსი არ ყოფილა და მე კიდე ამდენი დრო დავკარგე მასზე. აი ესეთ რაღაცებს შევცვლიდი და შემოქმედებით იმას არ შევცვლი. ელისოზე ხომ არაფერს მეტყო. მე ძალიან მიხარია რომ მყავს არაჩვეულებრივი მეუღლე რომელთანაც ერთად ვართ უკვე 51 წელია. და კიდე ერთი 51 წელი გვინდა რომ ერთად ვიყოთ და მე ვნახოთ, მე დავფიქრდებით. ერთმა ქნას. ის ჩემი მეუღლეც არის, მეგობარიც არის და უნდა გითხრა რომ კონსულტანტიც და ექსპერტიც აი ჩემს საქმეში ძალიან მეხმარება. მუსიკოსია ხო? მუსიკოსია, თავის დროზე მე ვფიქრობ იყო ძალიან კარგი პიანისტი. უბრალოდ მე ორი შვილისა და ჩემ მოვლა ძნელია შეათავსო შეიწირეთ მისი პროფილი. შევიწირეთ, მაგრამ მე მგონი ის არ ნანობს და არც მე არ ვნანობ, რომ ესეთი მეუღლე მყავს. ჩემგან დიდი მოკითხვა. აუცილებლად. აი ფინალისკენ რო წავიდეთ, რამდენიმე ასეთ შეკითხვა მაქვს. ვინ არის თავარი ადამიანი ცხოვრებაში, რომლისგანაც ღებულობ რჩევას, თუ ვის აზრსაც მნიშვნელობა აქვს, ვის თქვათ შენიშვნას ითვალისწინებ? ან ვინ იყო ესეთი თუ ეხლა არ არის? იცი რა, ვის აზრსაც მნიშვნელობა აქვს ესეთი? ესეთი ერთი არ ყოფილა არასოდეს. რაღაც გარკვეულ პერიოდში, ყველა პერიოდში იყო რაღაცა ადამიანების ჯგუფი, ვის აზრსაც ჩემთვის ჰქონდა. ყველა ეტაპზე ხო? ყველა ეტაპზე. ეს ადამიანები იცვლებოდნენ, იცვლებიან, ალბათ მომავალში შეიცვლებიან. ესეთი ერთი მე არასოდეს არ მყოლია კუმირი, არასოდეს არ მყოლია ერთი ისეთი ავტორიტეტი. იგივე აი როცა რობერტ სტურუას ლაპარაკობ, რომ ის ჩემი პედაგოგი არის, დღესაც ვთვლი, რომ ჩემი პედაგოგია, ის არასოდეს არ ყოფილა ჩემთვის ესეთი ურყევი ავტორიტეტი, რომ მუდმივად ხო. და ძალიან თავისუფლად შემეძლო მესაუბრა მასთანაც და მე მეგობრა მამაშენთანაც და ძალიან საათობით მჯდარვართ მე და ბატონი თემური და ბუდიში უკეთროთ, ვეფხისტყაოსანი ხომ არ გინახავს მის? არა. ამას ქვია არა მადლობთ. არა მადლობთ. არა, ვეფხისტყაოსანი ხო. მაინტერესა უკაცრავად. ხო, არ მინახავს, არა. არა, ბევრი მიზეზის გამო არ მინახავს, თავარი მიზეზი ის იყო რომ არ ვიყავი. მაგრამ რო უწყობილიყავი ალბათ არ ვნახავდი, იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ ეგ ნანახი მაქვს უკვე დიდი ხანია. ხო, არ ვიცი, არა ის ამოჭერი. არა, რა ვიცი, არა, ჩემთვის აღარ არის საინტერესო, დიდი ხანია. სამწუხაროდ აღარ არის საინტერესო, რა ვქნა ახლა. ვეფხისტყაოსანს რო შეჭიდებოდი, თავად ხო არასდროს გიფიქრი? არა, და არც არავის არ ურჩევ რომ შეეჭიდოს, იმიტომ რომ პოეზიაში ჩვენ გვაქვს ისეთი მწვერვალები, რომელსაც ვერასოდეს ვერ გადაიტან თეატრის სცენაზე, როგორც ცეცხლს და წყალს ვერ შეაჯვარებ ერთმანეთში, ისე ვერ შეაჯვარებ ამ ორ რამეს. ამიტომ არ ღირს, რატო თორე კი? იმიტომ რომ თეატრი, რა თქმა უნდა, პოეზიის მატარებელია და უმაღლესი პოეზიის მატარებელიც არის, მაგრამ მისი მთავარი დანიშნულება არის ამბის მოყოლა. და თუ ვეფხისტყაოსნის ამბავს შევხედავთ ცალკე იმ ფილოსოფიისა, იმ სიბრძნისა და იმ პოეზიის გარეშე, არც თუ ისე კარგი ამბავი შეგრჩება ხელში, ხო, რაღაცა ძალიან ისეთი ბანალური ამბავი შეგრჩება. ის იმიტომ არის გენიალური, რომ იმას სხვა სიბრძნე აქვს, სიბრძნე, რომელიც ბგერებში, ასოებში
ჰაერში გამოიხატება, იმ სიმღერაში გამოიხატება, ეს უმაღლესი პოეზია, ეს კოსმოსია, ეს არ არის სათეატრო გადმოცემის კლასი, ხო? რა შეგიძლია ურჩიო მათ, ვინც ახლადაა დგამ პროფესიის გზას? ყველაზე დიდი სირთულე ახალგაზრდა რეჟისორებისათვის და არა მარტო ახალგაზრდა რეჟისორებისათვის, ძველგაზრდა რეჟისორებისთვის არის ის, რომ იყვნენ ბოლომდე გახსნილები, იყვნენ გულწრფელები თავიანთ ნამუშევრებში, არ მოერიდოთ თავიანთი კომპლექსების გახსნის და ლაპარაკი იმ სატკივარზე, რაც ტკივად. თუ შენ არ ილაპარაკებ შენ სატკივარზე, თუ არ იქნები გულწრფელი, მაშინ შენ ვერ დაბადებ სპექტაკლს. და უნდა იცოდე, რომ შენი წარმატების ფორმულა შეიძლება იყოს მხოლოდ შენს გულწრფელობაში. ავთო რეჟისორი ავთო ვარსიმაშვილი, აი ახლა, აი ამ ასაკში, ამ პერიოდში, როცა რჩება საკუთარ თავთან მარტო. რაზე საუბრობს? საკუთარ თავთან არის მუდმივი კამათი. ყოველ ჩვენთაგანში შენში, ჩემში, ნებისმიერ ადამიანში არ არის ერთი ადამიანი, ხო? ჩვენ ბევრნი ვართ. თითოეულ ადამიანში ბევრი ადამიანია კიდე ცალკე. ამიტომ, როდესაც საკუთარ თავთან რჩები, შენ ძირითადად ისმენ ამ ადამიანების ერთმანეთში კამათს, ჩხუბს. აი ამაში ვარ, ამ მოსმენებში ვარ. იმიტომ რომ არა ვარ მე ესე ცალსახად რაღაცაზე ერთზე მიმართული, რომ მარტო ერთი რაღაცა მაწუხებდეს, ან ერთი რაღაცა მახარებდეს, ხო? ძალიან ბევრი რამ მაწუხებს და ძალიან ბევრი რამ მახარებს. ამიტომ ფიქრობ მაინც ერთ რაღაცას მთავარს, რომ მე მინდა ყოველთვის ვიყო გულწრფელი, მე მინდა ვიყო ძალიან გულახდილი ყველასთან. და რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, ადამიანებისაგანაც ღებულობდე ადეკვატურ ურთიერთობებს. ეს ასაკმა მოიტანა თუ ყოველთვის ესე იყო? იცი რა, ალბათ ასაკმა მაინც. ყოველ შემთხვევაში ადრე მე ამაზე არ მიფიქრია და ეხლა ფიქრობ, იმიტომ რომ ფიქრობ, იმიტომ რომ ადამიანებს სულ უნდა უთხრა, რომ გიყვარს და ალბათ ასევე სულ უნდა ისმენდე, რომ მათაც უყვარხარ. ოღონდ შენ ამას უნდა აკეთებდე ისე, რომ იმათგანაც მოდიოდეს ეს. როგორც ხელოვანს ეს გჭირდება. მე ვფიქრობ, რომ ამის გარეშე ეს უფრო საჭიროა ვიდრე ნიჭი. ჩვენ 25 წლისა გავხდით, ხო, ერთი თვის წინ და 25 წელი ანშლაგებით ვთამაშობთ, ხო? და ხშირ შემთხვევაში ყოფილა წლები, როდესაც ჩვენ გაყიდული ბილეთებით და არა შევსებით და არა პროცენტებით, არა გაყიდული ბილეთებით გაგვისწრია იგივე რუსთაველის თეატრისათვის, რომელსაც დაუშვათ აქვს 700 კაციანი დარბაზი და ჩვენ 180 კაცი გვყავს, ხო? და აი რაში მდგომარეობს თავისუფალი თეატრის წარმატების ფორმულა. და ბევრი ვიფიქრე და მე მივხვდი რაში მდგომარეობს. ჩვენი სპექტაკლები ძალიან გულწრფელია. და ჩვენ არ ვეკეკლუცებით მაყურებელს და ჩვენ ძალიან გულწრფელად ველაპარაკებით მაყურებელს და მაყურებელი შემოყვავს რეალურად დიალოგში. მაყურებელს ჭირდება ეს გულახდილობა და ამიტომ ჩვენი გულახდილის საუბარი პოულობს ნიადაგს. ამაში მდგომარეობს. რთული გზა გაიარე, ვიდრე აი ესეთი გულწრფელი გახდი მაყურებელთან შენი სპექტაკლებით. ქრონოლოგიურად ვერ დავალაგებ, მაგრამ ალბათ კი, იმიტომ რომ იცი რა, ეს ალბათ დაიწყო თავისუფალი თეატრიდან, დაიწყო კომედიანტებიდან, როცა მე მინდოდა მეთქვა, აი, რატო ხსნი ამ თეატრს და აი ამაზე დავდგი სპექტაკლი. მერე როცა გაჩნდა რაუშად ძმები, იქ მინდოდა მეთქვა, რომ აი ამ სოციალურ გარემოში, რომელშიც ვარ უკვე რა შეიძლება გავგიჟდეთ და მხოლოდ სიყვარული გადაგვარჩეს. აი, მხოლოდ სიყვარულისკენ უნდა ვისწრაფოდეთ, თორე გავნადგურდებით. ანუ სათქმელი მამოძრავებდა სპექტაკლის შესაქმნელად და რა ვიცი, მე ვფიქრობ, აი თავისუფალი თეატრის თავარ ღერძადაც ეს იქცა. ხო, თავარ ღერძადაც ეს იქცა და ამიტომ მიყვარს ეს თეატრი, რომ ეს არის ესეთი თეატრი. და ჩემი ბოლო ესეთი ტრადიციული შეკითხვა, შენი ცხოვრების მთავარი ამბავი. მთავარი ამბავი, იცი რა, ყოველგვარი იმის გარეშე, რა ქვია,
კეკლუცობის გარეშე ეს არის რა თქმა უნდა შვილების დაბადება და ეს არის თავისუფალი თეატრის დაბადება. ეს სამი ერთ და იგივეა, ეს არის სამივე ჩემი შვილია. მიუხედავად იმისა, რომ გითხარი, რომ თეატრალური სარდაფიც ჩემი დაარსებულია ისევე როგორც ჩემს მეგობრებთან ერთად, მე მაინც ჩემს შვილად თავისუფალ თეატრს აღვიქვავ და ჩემს შვილებსაც თავისუფალ თეატრს აღვიქვავ. მე არასოდეს არ დამიყენებია, ასევე შეიძლება არაპროფესიონალურად ჟღერდეს, არასოდეს არ დამიყენებია თეატრის ინტერესები ოჯახზე წინ და ვთვლი, რომ ეს საერთოდ კრეტინიზმი მგონია, როცა ვიღაცა გამოდის და იძახის, რომ მე ოჯახზე წინ თეატრს ვაყენებ, მე არა და ამიტომ ვთვლი, რომ რა თქმა უნდა მთავარი ამბები ეს არის ჩემი შვილები, გიორგი და მარიამი და თავისუფალი თეატრი. დიდ წარმატებას ვუსურებ გიორგის მარიამს და თავისუფალ თეატრს, რა თქმა უნდა, ბევრ მაყურებელს გისურვებთ, როგორც ყოველთვის, ბევრ საინტერესო სპექტაკლს, დიდხანს ყოფნას და წარმატებებს ყველაფერში, ყველა ახალ წამოწყებაში, რომელიც ალბათ იქნება და იქნება კიდევ. მე კიდე ჩემს მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩემი სტუმარი იყო რეჟისორი ავთო ვარსიმაშვილი, მე მომავალ კვირამდე გემშვიდობებით. ბედნიერად.